მოგესალმებით. ძვირფასო აბიტურიენტებოდა მსმენელებო, მე გახლავართ ირინა ნაცვლიშვილი და დღევანდელი ჩვენი ვებინარის თემაა სულხან-საბა ორბელიანი და მისი სიბრძნე სიცრუისა. ტრადიციულად ჩვენ ვებინარს დავიწყებთ ისტორიულ ლიტერატურული დისკურსით, ვინაიდან თხზულების ნებისმიერი ნაწარმოების უკეთ გასაგებად მისი შინა არსის შესაცნობად აუცილებელია სწორედ ამ კონტექსტში განვიხილოთ და წარმოვადგინოთ ის და გარდა ამისა ადრეც მითქვამს რომ თქვენთვის ამგვარ კონტექსტს აქვს პრაქტიკული მნიშვნელობაც ვინაიდან სწორედ შეფასების ეროვნული ტესტის შეფასების ერთ-ერთი კრიტერიუმი სწორედ თქვენს ფართო ერუდიციას, განათლებას გულისხმობს ტექსტს მიღმა საკითხებში. ამიტომ დავიწყებთ დღეს საუბარს ჩვენ სწორედ იმ ეპოქის შესახებ, რომელშიც მოღვაწეობდა სულხან-საბა ორბელიანი. თამარის ეპოქას, როგორც ერთმა მწერალმა უწოდა, მოყვა დიდი ღამე. აი ეს დიდი ღამე იყო ტრებისგან დაპყრობილი, ნუ ახლა ამ დროს შემოდიან მოგეხსენებათ ლაშა გიორგის მეფობის ბოლო ხანებში უკვე მონღოლები იავარქმნილი ქვეყანა, რომელსაც უკვე აღარ ეცალა კულტურული აღმავლობისთვის კი არა, არსებული შენარჩუნებისთვისაც კი და აი განსაკუთრებით, როცა უკვე კონსტანტინოპოლი აიღეს თურქებმა, საქართველო მთლიანად მოწყდა ევროპული განვითარების გზას და ერთადერთი საშუალება ევროპასთან დაკავშირებისა, სწორედ ის გზარჩებოდა, რომელიც მართალია ქართველებს არ უნდოდათ, მაგრამ ისტორიული ბედი ასეთი გახლავთ, რომ აი ეს გზა იმ დროიდან მოყოლებული ერთგვარად გახდა რუსეთი. აი მე-16 საუკუნიდან დაიწყო ისევ ძიება, აღდგენილი აი ამ დაკარგული ძარღვისა ევროპასთან, თუმცა ყველა მცდელობა იყო ეს მცდელობა კახეთის მხრიდანაც, უკვე დაშლილი საქართველოს პირობებში, მაგრამ აი ყველაზე მეტად ევროპული მიმართულება, ევროპასთან კავშირის აღდგენა, აი ეს მისია ყველაზე მეტად მაინც სულხან-საბა მიტვირთა მე-18 საუკუნის დასაწყისში. Ну, ამაზე ჩვენ ცოტა მოგვიანებით კიდევ ვისაუბრებთ უფრო დაწვრილებით, როცა მის ნაწარმოებს, მის მოგზაურობას განვიხილავთ ევროპაში. ეხლა ცოტა ხანს მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო რომ რა მდგომარეობა ამ დროს თვითონ ქართლში. გარდა იმისა, რომ ქართლი მოექცა ამ ევროპულ ძარხს მოწყვეტილი, ქართლი მოექცა სპარსულ-ოსმალური აგრესიის ეპიცენტრში, მათი გავლენებისთვის ბრძოლის ეპიცენტრში, სრულიად განსხვავებული მენტალობის ხალხის მეზობლობაში და კულტურის ხალხის მეზობლობაში. გარდა ამისა, ცხადია, ცუდი გამოცდილებაც ქართული ხანდახარო თავს იჩენდა ხოლმე, სწორედ ტახტისთვის ბრძოლა ამ ეპოქაში იყო საოცრად ფართო მასშტაბის, ასე ვთქვათ. ტახტისთვის იბრძოდა ქართლის ტახტისთვის თეიმურაზ პირველი შვილიშვილი ერეკლე ნაზარალიხანი და ის ერთი პერიოდი შაჰის ხელდასხმით მოხვდა კიდეც გამაღმადიანებული ამ ტახტზე. თქვენ წარმოიდგინეთ ვახტანგ მე-6-ეს ებრძოდა ამავე დროს მისი ძმა იესეც და მანაც დაიკავა დროებით ტახტი, მაგრამ ყველა მცდელობა მაინც უშედეგოდ დამთავრდა იმ მხრივ, რომ საქართველო ვერ გახდა ვერანაირად დაცული აი ამ აგრესიისგან და ეს ხშირი ცვლაც ტახტზე შესაბამითად იწვევდა თავისთავად ფეოდალურში და დაპირისპირებებს და აი რასაც მერე შემდგომ უკვე ძალიან დაწვრილებით აღწერს გურამიშვილი, ცოტა შემდგომი თაობის ავტორი, აი ეს ყველაფერი ძალიან წარეთ, ძალიან ცუდად იწვნია სწორედ ქართულმა საზოგადოებამ. რა როლი ჰქონდა ამ ეპოქაში, რა ადგილი ჰქონდა სულხან-საბა ორბელიანს? მოდით ჯერ მოვყვეთ, ვინ იყო სულხან-საბა ორბელიანი. ის ეკუთვნოდა დიდ საგვარეულოს, დიდ ფეოდალურ სახლს, ორბელიან ორბელიშვილებისას, რომლებსაც ნათესაური კავშირი ჰქონდათ სწორედ ქართლის მეფეებთან. კერძოდ ერთი მხრივ მამამისი
დივანბეგიც გახლდათ სამეფო კარზე, მაგრამ მეორე მხრივ მამიდამისი იყო სწორედ ქართლის მეფე შაჰნავაზის მეუღლე. შესაბამისად, ქართლის შემდგომი მეფეები, გიორგი მე-11, არჩილი გახლდნენ მისი მამიდაშვილები. ხოლო ლევანის ვაჟი ვახტანგი, ვახტანგ მე-6 ცნობილი, რომელიც შემდეგ ჯერ ჯანიშინი გახდა ქართლისა, შემდეგ კი უკვე მეფე, საბოლოოდ მას მოუწია რუსეთში გადასახლება. აი ვახტანგ მე-6 იყო სწორედ სულხან საბა ორბელიანის აღზრდილი. მაგრამ მხოლოდ აღზრდა, რასაკვირველი აღზრდასაც ჰქონდა უზარმაზარი როლი და აი ჩვენ დავინახავთ ამას, როცა გავშლით სწორედ წიგნის სიბრძნე სიცრუისა მაგალითზე, მაგრამ გარდა ამისა, როგორ ჩანს, საბა ძალიან აქტიურად მონაწილეობდა სახელმწიფო საქმეებში. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთვის უცნობია მას რამე თანამდებობა ეჭირა თუ არა, თუმცა ნაცნობია რამდენიმე დიპლომატიური მისია მისი, კერძოდ ჯერ კიდევ ვახტანგ მე-6-მდე, როცა ქართლის მეფე იყო ვახტანგის ბიძა და სულხან საბა ორბელიანის მამიდაშვილი გიორგი მე-11, აი სწორედ მაშინ თურმე სულხან საბა ორჯერ იყო დიპლომატიური მისიით სპარსეთში. ხოლო რაც შეეხება მის მოგზაურობას ევროპაში, ეს ძალიან ცნობილი ფაქტია. ლუი მე-14-სთან და რომის პაპთან და მიუხედავად იმისა, რომ წარუმატებლად დასრულდა ეს მისია, ლიტერატურული და კულტურული თვალსაზრისით მას საკმაოდ კარგი შედეგი მოყვა. გულისხმობ მის ნაწარმოებს მოგზაურობა ევროპაში, რომლის პირველი ნაწილი მართალია დაკარგულია, მაგრამ საკმაოდ საინტერესოდ გვიშლის ის ერთგვარად ამ მისიის დაფარულ მიზნებსაც. აი რას გულისხმობ? მოდით ორიოდე სიტყვა ამ ნაწარმოებზე თქვათ, ვინაიდან ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია ლიტერატურის ისტორიაში და გარდა ამისა, ჩვენ არ ვიცით მისაღებ გამოცდებზე უცნობი ტექსტ, ანუ არაპროგრამული ტექსტის სახით რა ტექსტი შეიძლება მოვიდეს და შესაძლოა ეს რაღაც ნაწყვეტი ამ ტექსტიდანაც იყოს, იმიტომ რომ ეს ლიტერატურული ტექსტია, კერძოდ სამოგზაურო მემუარული ხასიათის ლიტერატურა და სხვათა შორის აი სწორედ ეს ჟანრი დაიბადა ევროპაში და სულხან საბა ორბელიანი არის პირველი შემომტანი ამ ჟანრისა ქართულ მწერლობაში და მას მოყვა შემდეგ რა თქმა უნდა სხვა მწერლების მიერ მსგავსი ტიპის, აი მოგზაურობის ამსახველი მემუარული ტიპის ლიტერატურის შექმნა. რა არის აქ მნიშვნელოვანი და ცოტა რამ ვთქვა სულხან საბას ევროპული მისიის შესახებაც. მოდით ჯერ თუ გინდათ აი ამ პოლიტიკურ ასპექტზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ გავრცელებულია ეს თვალსაზრისი, რომ ეს იყო გულუბრყვილობა ქართველებისა, როცა მათ ეგონათ, რომ საფრანგეთის მეფე ლუი მე-14 გაიღებდა მათთვის წყალობას. რისთვის მიდის? მისი მიზანი უპირველეს ყოვლისა არის ამ დროს სპარსეთში, ქირმანში ფაქტობრივად დატყვევებული ვახტანგ მე-6-ის გათავისუფლება და მას უნდა სთხოვოს მას გარკვეული რაოდენობა ეკიუებისა, რომ როგორმე გამოისყიდოს შინაური კაცების საშუალებით გამოისყიდოს მისი თავისუფლება, ვახტანგ მე-6-ის თავისი აღზრდილის თავისუფლება. და აი როცა ამაზე მახვილდება ყურადღება, ცხადია, ჩვენ შეიძლება წარმოვიდგინოთ, რომ ნამდვილად გულუბრყვილო იყო ასეთი შეხედულება, მაგრამ ძალიან საინტერესოა, რომ არქივებში, ევროპის არქივებში აღმოჩნდა მნიშვნელოვანი დოკუმენტები, მათ შორის საფრანგეთის სავაჭრო მინისტრის მიწერილობა ვერსალის სასახლეში, რომელშიც ირკვევა, იცით, და კიდევ იტალიელი მისიონერებისა. და ამ დოკუმენტებით ირკვევა, რომ ხელცარიელი სულხან საბა ევროპაში არ ჩასულა. მაშინ, როცა საფრანგეთსაც საკმაოდ უჭირდა თურქეთის, ოსმალეთის გამო, ასე ვთქვათ, ვაჭრობის აღდგენა, აი ეს ცნობილი აბრეშუმის გზა გაწყდა, განსაკუთრებით სწორედ მე-17 საუკუნის გასულს, და თურქები არ უშვებდნენ თავიანთ წყლებში გენუელ ვაჭრებს, აი მაშინ აღმოჩნდა, რომ საქართველოში მოიძებნა გზა, სხვა შორის დასავლეთ საქართველოში, გზა თურქეთის გვერდის ავლით რაღაცნაირად აღდგენისა ამ სავაჭრო ურთიერთობებისა. გარდა ამისა, ახლა რამდენად მოსაწონია ეს სხვა საკითხია, ისევე როგორც სულხან საბა ორბელიანის კათოლიკობა
ერთ ეპიზოდში და ამასაც შევეხებით ჩვენ მისი ცხოვრების ერთ ეპიზოდში, მაგრამ სულხან საბას თურმე თუ კი საფრანგეთს სავაჭრო გზა შესთავაზა, რომის პაპისთვის აღუთქვამს რამდენიმე სოფლის ქართლში გაკათოლიკება. მოდით ასე ვთქვათ, იცით, არავინ არ დაგეხმარება თუ რაღაც მისი ინტერესიც არ დააკმაყოფილე. ასე რომ ეს არ იყო მთლად გულუბრყვილოსვლა, ეს იყო გამოსავალი, ეს იყო გზა ევროპასთან ურთიერთობის აღდგენისა და აი ამ გარემოცვაში შეიძლება ითქვას ბევრი რამის ხარჯზე, ну, მაგალითად აი სოფლების გაკათოლიკების, ხო? აი ბევრი რამის ხარჯზე, მაგრამ ალბათ ყველაზე დიდი მონაპოვრისთვის, თავისუფლებისთვის, აი ამ მაჰმადიანური გარემოცვიდან და სამყაროდან. ვერ შედგა ეს მისია, როგორც საჭირო იყო ისე. სულხან-საბა ძალიან დიდხანს ალოდინეს არათუ ვერსალში, მხოლოდ შემდეგ უკვე როცა ის იტალიაში ჩავიდა, პაპთან დიდი პატივით მიიღო პაპმა, როგორც აღწერილია, ფეხიც კი დაბანა მას, ეს ერთგვარი რიტუალია ქრისტიანული და დიდ პატივისცემას გამოხატავს, მაგრამ სულხან-საბამ ვერ მიიღო პოლიტიკური პასუხი საფრანგეთიდან და ის იძულებული გახდა წამოსულიყო უკან, როგორც წავიდა თურქეთის გზით, სტამბოლის გზით და იგდალოდებოდა პასუხს, მაგრამ პასუხმა ძალიან დაიგვიანა. ამასობაში გარდაიცვალა ლუი მე-14-ც, ყველა იმედი დაკარგულიყო და სულხან-საბა დიდი გაჭირვებით დაბრუნდა საქართველოში. არც აქ დახვდა მას კარგი ვითარება და ამასაც შევეხებით ცოტა მოგვიანებით, მაგრამ მანამდე მინდა გითხრათ, რომ ეს მისია, როცა კვლავ ჩვენ საუბრობთ, სწორედაც გულუბრყვილობა იყო თუ არ იყო ეს გულუბრყვილობა, გითხარით, რომ ხელცარიელი ის ევროპაში არ ჩასულა. სულხან-საბაც ისევე როგორც იმ დროის სამეფო ელიტარული წრე არ იყო ისეთი გულუბრყვილო, რომ ასე მარტივად დაეჯერებინა წყალობა ევროპისგან, თუ მას რამეს არ შესთავაზებდა სანაცვლოდ, ხო? და მომგებიანი რამ შესთავაზა. აი რომ გითხარით, რომ საფრანგეთის სავაჭრო მინისტრი წერილს აგზავნის წინასწარ ვერსალში, იქ სხვა შორის აღნიშნულია, რომ ძალიან კარგ გზას თავაზობს საქართველო და ქართლის მეფე საფრანგეთს. და რა არის იცით საინტერესო? აი უკვე შემდგომ, როდესაც ნაპოლეონი იყო გადასახლებული კუნძულ ელბაზე, მას თან ახლდა თავისი თანაშემწე და ის გარკვეულ ჩანაწერებს აკეთებდა ნაპოლეონის საუბრებისას. პირადი საუბრებისას, ხადია პოლიტიკაზე და საფრანგეთზე. და აი ჩანაწერებში არის ასეთი რამ, რომ ნაპოლეონიც ფიქრობდა აბრეშუმის გზის აღდგენას და ერთგვარად აქ როლი სწორედ ჩვენ ქვეყანასაც ჰქონდა და აი ერთი მკვლევარი ასეთ შენიშნავს, რომ ნეტავ რა მოხდებოდაო, რომ ვერსალში სულხან-საბა ორბელიას მაშინ ლუი მე-14 კი არა, ნაპოლეონი დახვედროდაო. თუმცა ისიც საინტერესოა, რომ ლუი მე-14, რომელიც გადაყოლილი იყო საკუთარ კეთილ დღეობას და როგორც ჩვენი დიდი ქართველი პოეტის ლექსში ამას საკუთარი კადა მეტად აღელვებდა, ვიდრე ხალხის ბედი, ლუი მე-14-მ ვერ გაზომა საერთოდ მნიშვნელობა ქართლისა იმ პროცესებში, რომელშიც თვითონ საფრანგეთი იყო უკვე ჩაბმული აი ამ თურქეთთან მეზობლობის გამო. იმიტომ რომ არსებობს ასეთი ცნობაც, რომ ცნობილი მოაზროვნე იყო მე-19 საუკუნის, თქვენ შეიძლება ილია ჭავჭავაძის ერთ-ერთი ლექსის ეპიგრაფიდანაც გახსოვთ, ან მისი წერილიდან, ხო, ლაიბნიცის სახელი, აი ილია იმოწმებს აწმყოშობილი წარსულისაგან არის მშობელი მომავალისა და ისტორიად იმ პერიოდში ის იყო ძალიან ცნობილი მოაზროვნე და მასაც გარკვეული გეგმა დაახლოებით თანმხვედრი თავისით დამოუკიდებლად სულხან-საბას ვიზიტამდე შეუთავაზებია საფრანგეთისთვის, მაგრამ ლუი მე-14 ყრუდა ბრმა აღმოჩნდა ამ გეგმის მიმართაც. ასე რომ ამ ვიზიტმა ევროპაში ჩაიარა წარუმატებლად, თუმცა როგორც გითხარით, ორიოდე სიტყვა ვთქვათ ამ ნაწარმოების შესახებ, გარდა იმისა, რომ მოგახსენეთ, რომ ეს გახლდათ პირველი ძალიან მაღალ დონეზე დაწერილი
მემუარულ სამოგზაურო ხასიათის ჟანრის თხზულება ქართულ წერილობაში და ეს ჟანრი სწორედ ასახავს მოგზაურობას და აღწერილია იქ ყოველდღიური ჩანაწერები, გარკვეული დღიურების სახით. თქო თქვენ არ გეგონოთ, რომ ეს არის ჩვეულებრივი დღიური, ჩვენ რომ შეიძლება ვაწარმოოთ. ეს არის მაღალ დონეზე შესრულებული, დაკავშირებული ერთმანეთთან თხრობა და იცით რა ირკვევა. მიუხედავად იმისა, რომ დაკარგულია საფრანგეთის ნაწილი, ერთი პერიოდი ძებნაც გამოცხადდა მე-19 საუკუნეში, ჟურნალ გაზეთებში და თითქოს გამოჩნდა ცნობა, რომ ვიღაცას ჰქონდა, მაგრამ დღემდე ეს ნაწილი არ არის გამოჩენილი სამეცნიერო საზოგადოებაში და სხვათა შორის სახელწოდებაც მოგზაურობა ევროპაში მას ქვია პირობითად, იმიტომ რადგან პირველი ნაწილი დაკარგულია, ცხადია არ ვიცით რა დაარქვა თვითონ სულხან საბა ორბელიანმა. მაგრამ აი მეორე ნაწილში, რომელიც საფრანგეთის ბოლო ქალაქიდან იწყება და შემდეგ მთელ მის იტალიურ შტაბეჭდილებებს და უკვე იტალიიდან რომ მოდის კლავ სტამბულში, აი ამას აღწევს, ყურადღებას იქცევს დეტალიზაცია. და ჩნდება ის ყველაფერს აკვირდება, სასნეულოებს, ბიბლიოთეკებს, გარკვეული სასოფლო-სამეურნეო კულტურების მოყვანის წეს, ზეთის დაწურვის მექანიზმ, ნუ ერთი სიტყვით ყველაფერს, რაც შეხვდა, აღარ ვლაპარაკობ უკვე ტაძრებზე, ნაგებობებზე, შადრევნებზე. და რჩება შთაბეჭდილება, იცით, რომ რაღაცნაირად ეს გეგმაც ჰქონდა მას, გარდა პოლიტიკური მისიისა, რომ დეტალურად აღეწერა განვითარების რა საფეხურზე იყო ევროპა, რომ ჩამოეტანა ის საქართველოში. თქვენ იცით, რომ ძალიან ცნობილი სწავლული იყო ვახტანგ მეექვსე. ვახტანგ მეექვსის მეფობა შეიძლება არ იყო წარმატებული, შეიძლება კი არ იყო წარმატებული, მაგრამ წარმატებული ეს ხანა გახლდათ დიდი კულტურული აღმავლობით. და იმე რომ ვახსენე თავიდან, რომ დიდი ღამე დადგა მეთ კიდე, ახაი მე-18 საუკუნეებში იწყება სწორედ ეს აღმავლობა და აი ვახტანგ მეექვსის ეპოქა არის კულტურული თვალსაზრისით ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ხანა კულტურული აღმავლობისა. ახლა თქვენ იცით, მან შეკრიბა სწავლულკაცთა კომისია, შესაბამისად მოიძიეს ხელნაწერები ქართლის ცხოვრებისა, შეავსეს, გაასწორეს, ვახტანგ მეექვსემ დაარსა თბილისში სტამბა და პირველი ბეჭდური ქართული წიგნი საქართველოში, სწორედ ვახტანგ მეექვსის სტამბაში დაიბეჭდა. ვახტანგ მეექვსე შეუდგა ვეფხისტყაოსნის ხელნაწერების შესწავლას და ფაქტობრივად მისი გამოცემა ვეფხისტყაოსნის ტექსტის, ამ მხოლოდ ტექსტის გამოცემა კი არ არის, არამედ კომენტარები, რომლებიც მას ახლავს, სწორედ არის პირველი რუსთველოლოგიური ნაშრომი. ფაქტობრივად ის სათავეს უდებს რუსთველოლოგიას, როგორც მეცნიერებას, რუსთველის შესწავლას, მისი პოემის შესწავლას. ცხადია, ვახტანგ მეექვსე იყო ძალიან განათლებული ადამიანი, ის თარგმნიდა, ნუ წერდა კიდეც, ცხადია, ლექსებს, რაღაც ჩვენ მეფეებს მოსდგამდათ ეს ნიჭი პოეტობისა, მაგრამ ის კარგი მთარგმნელიც იყო, ენები იცოდა კარგად და აი ამ თარგმასაც ჩვენ ცოტა მოგვიანებით შევეხებით, ერთ-ერთ თარგმას, რომელიც დაკავშირებულია სწორედ სულხან საბა ორბელიანთან. და აქედან გამომდინარე, იცით, ჩნდება აზრი, რომ თითქოს სულხან საბა საგანგებოდ შეიძლება სწორედ ეს კულტუროლოგიური დავალებაც კი ქონოდა, რომ დეტალურად აღეწერა რა საფეხურზე იყო ევროპა, რომ თუ მიეცემოდა ცხადია საშუალება საქართველოს განვითარება ამ გზაზე დამდგარიყო, მოწყვეტილი ევროპას ქვეყანა ცდილიყო მაინც ქონოდა ეს მცდელობა, რომ კულტურული თვალსაზრისით რაღაცნაირად ევროპული განვითარების გზას დაბრუნებოდა. ძალიან საინტერესოა თვითონ ის ფაქტიც ამ ნაწარმოებში, იცით, რომ გარდა ამ დეტალიზაციისა, ის ძალიან ხშირა და ამითაც თავისი ემოციების გამოხატვით, ის რა თქმა უნდა, კიდევ მეტ ლირიზმს ანიჭებს, მხატვრულობას ანიჭებს ამ ნაწარმოებს, როცა ის რაღაცებს უყურებს და მას აგონდება თავისი სამშობლო. როცა რაღაცას შეხედავს და ამბობს, რომ აი ხლა ნეტა ეს მე მომცა ვახტანგ მეფისთვის ქართლში. და
თქვენ წარმოიდგინეთ, იქ არის ძალიან საინტერესო პასაჟები, როცა ერთი ადგილი იქ კლდოვანი მდინარე რომ ჩამოუდის, როგორ აგონებს მას მტკვარს და თბილის. საოცარი აი ესეთი პასაჟებიც გვხვდება ამ ნაწარმოებში. ეხლა რაც შეეხება დაუბრუნდეთ ეხლა მის სხვა მხარეს, როგორც გითხარით, ხლა გარდა მოგზაურობისა ევროპაში, სულხან საბას და ძირითადად თქვენი საპროგრამო ტექსტით სწორედაც რომ უნდა გავამახვილოთ განსაკუთრებით ყურადღება მის ყველაზე ცნობილ ლიტერატურულ ნაწარმოებზე, სიბრძნე სიცრუისა. თუმცა აქვე მინდა ჩამოგითვალოთ, რომ სულხან საბა ორბელიანი და გითხრათ, საკმაოდ მრავალმხრივი მოღვაწე გახლდათ, არა მხოლოდ მრავალფეროვნებაში არ გულისხმობ ის პოლიტიკურ და სახელმწიფოებრივ საქმიანობას, არამედ გულისხმობ ლიტერატურაში, მწერლობაში მის მრავალმხრივ ფართოდ გაშლილ ინტერესებს. მართალია, ლიტერატურის ისტორიისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი სწორედ, რა თქმა უნდა, ეს ორი ნაწარმოები გახლავთ, პირველ რიგში სიბრძნე სიცრუისა, შემდეგ მოგზაურობა ევროპაში, მაგრამ ფასდაუდებელია სულხან საბას ლექსიკოლოგიური ღვაწლი. მან შეადგინა უზარმაზარი ლექსიკონი, რომელსაც უწოდა ვახტანგ მეექვსემ სიტყვის კონა. აი, რატო სიტყვის კონა? ხო, სხვა შორის თვითონ ლექსიკონის სახელწოდება აქედან მოდის. ლექსი, სიტყვა ძველ ქართულში, აბა გაიხსენეთ ვეფხისტყაოსანი, ანუ ლექსიკონი სწორედ სიტყვების კონა. აი, ამიტომაც ვახტანგ მეექვსემ ესე სიყვარულით სიტყვის კონა უწოდა და თურმე ძალიან დიდ ხანს ადგენდა სულხან საბა ორბელიანი ამ ლექსიკონს. ასევე საინტერესოა, ოღონდ ამას უფრო იცით, აი ჰომილეტიკური ფუნქცია აქვს და ჰომილეტიკის ისტორიისთვის არის საინტერესო, როცა სულხან საბა ორბელიანი ბერად შედგა და ამაზეც მოგახსენებთ ორიოდე სიტყვას, დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის იოანე ნათლისმცემლის უდაბნოში, აი მაშინ მას დაუწერია ქადაგებანი, რომელიც ერთ კრებულად არის ხელნაწერში, აქ 46 ქადაგებაა და ცხადია, ახლა მათ საღვთისმეტყველო მნიშვნელობა, ისევე როგორც რამდენიმე სხვა ტექსტი საღვთისმეტყველო ხასიათისა მას აქვს დაწერილი. მათ შორის ერთი, სხვათა შორის, ეტყობა სწორედ კათოლიკობაზე, როცა გადავიდა ეს სულხან საბა ორბელიანი, გადააკეთა ალბათ და აი ატო კათალიკოს მამას სამოთხის კარიკი არა, ჯოჯოხეთის ბჭეაო ასე უწოდა. თუმცა შემდეგ ეს ტექსტი უკვე მის ძმა ვახუშტი ბაგრატიონს გადმოუკეთებიათ ისევ მართლმადიდებლურ ყაიდაზე და იქ ძალიან საინტერესო მინაწერებიც აქვს, მაგრამ ეხლა მე ამაზე დროს არ დავხარჯავ, ვცდილობ რომ დროულად მიუახლოვდეს სწორედ თქვენს საპროგრამო ტექსტს სიბრძნე სიცრუისა. საინტერესო გახლავთ, აი როგორც გითხარით, მის ბიოგრაფიაში ზოგიერთი მომენტი, აი მიუხედავად იმისა, რომ ის ასეთი ცნობილი პირი ამ დროის ისტორიაში და ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, აი მხოლოდ ის ერთი ფრაზა რომ დარჩენილიყო, რომელსაც მისიონერი რიშარი, ახლა იტალიის მართლმადიდებლური პაპის მისია, რომელიც ითვალისწინებდა სწორედ კათოლიციზმის გავრცელებას, ცხადი ადრევე სხვადასხვა ქვეყანაში გზავნიდა მისიონერებს და ჩვენთანაც საქართველოში იყვნენ ასეთი მისიონერები, რომლებსაც სულხან საბას დაახლოებია და სამეფო კართანაც ისინი გარკვეულ ურთიერთობაში იყვნენ. და ერთ-ერთი მისიონერი, პადრი რიშარი, რომელთან ერთადაც ის უნდა გამგზავრებულიყო სწორედ თურქეთის გავლით ევროპაში, ის პაპს წერილში წერდა, რომ მთელი საქართველო მას მამას ეძახისო. აი ეს მხოლოდ ეს ფრაზაც რომ დარჩენილიყო, სრულიად გასაგებია, ახლა ერის მამა და წოდებული სულხან საბა ორბელიანი რა დონის მოღვაწე იყო. იქნებოდა ეს პოლიტიკურად, ინტელექტუალურად, აზრობრივად თუ ასე შემდეგ. მაგრამ როგორც გითხარით, მიუხედავად იმისა, რომ ის საკმაოდ დაახლოებული იყო სამეფო კართან, ძალიან ძლიერი საგვარეულო იყო, პაპამისი თურმე უამრავ სოფელს ფლობდა,
სხვათა შორის არ მითქვამს, მე მგონი, ის დაიბადა 1648 წელს ბოლნისთან, აი ბოლნის დმანისის მიმართულებით სოფელ ტანზიაში და სხვათა შორის დღეს იქ არის სულხან-საბას სახლ-მუზეუმი, ოღონდ ეს არ არის მისი თანადროული, გარკვეული ჩანახატების, ნახაზების მიხედვით ააგეს ის უკვე შემდგომ მეოცე საუკუნეში, თუმცა საინტერესოა, რომ აი მეზოში შემორჩენილია სულხან-საბას მამის დროს აგებული პატარა საოჯახო ეკლესია და რაღაც თავისი სიძველით, თავისი ხასიათით, თავისი ისტორიით ძალიან საინტერესო სანახავი გახლავთ. მიუხედავად, როგორც გითხარით, ამგვარი სიახლოვისა სამეფო კართან, არეულობა, მიუხედავად კი არა, სწორედ ესეც იყო ალბათ ერთ-ერთი გამსაზრდელი, ხო, არეულობა, რომელიც ქვეყანაში იყო, ცხადი ამ ოჯახსაც შეეხო. როცა ერთი მხრივ სპარსეთშია დაბარებული ვახტანგი, მანამდე გიორგი მე-11 იყო და აღარ დააბრუნა შაჰმა, როცა იქ არის დაბარებული, შემდეგ დატყვევებული, როცა მას საბოლოოდ უწევს საერთოდ გაიქცეს საქართველოდან, ხო? აი ამ ვითარებაში ცხადია ნათესავ ოჯახს და ერთგულს ქართლის მეფეებისა ცხადია კარგი დღე არ დაუდგებოდა. აი ძალიან საინტერესოა, მიუხედავად იმისა, რომ არ ვიცით რა როლი ჰქონდა მას სამეფო კარზე, აი ოფიციალური, გარდა იმისა, რომ ვახტანგ მეექვსის აღმზრდელი იყო, და ნუ აი ვიცით, რომ დიპლომატიურ მისიაში მიდიოდა, ხო, ჯერ კიდევ გიორგი მე-11-ის დროს და შემდეგ უკვე აი ამ წუთში ვისაუბრეთ ჩვენ ევროპაში მოგზაურობაზე. აი სულხან-საბა საუკუნის ბოლოს 40 წლის ასაკში 1698 წელს ბერად შედგა დავით გარეჯის, როგორც გითხარით, იოანე ნათლისმცემლის უდაბნოში და იცით, აი დიდხანს იყო კითხვა, რატო? ეხლა გეტყვით, რატომ ჩნდება ეს კითხვა? არა მხოლოდ იმიტომ, რომ ის აქტიურია, ჩვენ ხედავთ, რომ ის ძალიან აქტიურია, ხო, საზოგადოებრივ ასპარესზე და ისეთი მრავალმხრივი ინტერესები აქვს ლიტერატურულ შემოქმედებითიც, ხო? მაგრამ კითხვა ჩნდება იმის გამოც, რომ აი სწორედ წიგნში სიბრძნესიც როისა, რომელიც ხელნაწერების მიხედვით მინაწერებია პირდაპირ მას დაუწერია ჟამსა სიჭაბუკისასა. და ეს სიჭაბუკის ჟამი მისივე ლექსიკონის განმარტებით სადღაც 30-35 წლის ასაკია და ცხადია მას ეს ბერობამდე აქ დაწერილი და იქ არის რამდენიმე იგავა რაკი უფრო სწორად, რომლებიც სწორედ ერთგვარ დაცინვას, ერთგვარ უკმაყოფილებას გამოხატულია ამ იგავებში, სწორედ სასულიერო პირების მიმართ. აი თუნდაც მოძღვარი მელი რო დავასახელოთ, ეს ცნობილი იგავია და ალბათ გემახსოვრებად. და თქვენ წარმოიდგინეთ, უცებ სულხან-საბა ორბელიანი ესე აქტიური ადამიანი, თან ჩვენ ხედავთ, რომ უკვე ბერად შემდგარი სულხან-საბაც კი მიდის პოლიტიკური მისიით, ხომ, ევროპაში და მანამდე როგორც ვახსენე სპარსეთში. რას უნდა გამოიწვია? ხო, ჩვენ აი არასწორი ვერსიები იყო, რომ ის ცოლის გარდაცვალების გამო წავიდა თითქოს მონასტერში, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ცოლი მას პირველი მეუღლე ძალიან ადრე გარდაეცვალა, ხოლო მეორე მეუღლე, რომელიც მას წლების განმავლობაში ყავდა პირველი მეუღლის გარდაცვალების შემდეგ, მაშინაც კი ცოცხალი იყო, როცა სულხან-საბა ორბელიანი მონასტერში აღიკვეცა ბერად. და ერთადერთი დასკვნა, რაც მკვლევრებს გამოაქვთ, არის ის, რომ ერთგვარმა პოლიტიკურმა ნიჰილიზმმა, აი ამ მდგომარეობამ, ის მიიყვანა მონასტრის კარამდე. აი როდის მიიღო სულხან-საბა ორბელიანმა, ისე ვიმეორებ, ხომ, აი ძალიან ცნობილი პირი გახლავთ ის იმ დროის ქართლში, მაგრამ ბევრი რა მის შესახებ უცნობია და არც ისე დიდი დროა, ხო, გასული მე-18 საუკუნიდან დღევანდლამდე, ჩვენ გვიკვირს, რომ რატო არ გვაქვს შოთა რუსთაველის შესახებ ბევრი ცნობა. აი ასეთი ცნობილი ადამიანის შესახებაც კი ბევრი რამ არ ჩანს. მითუმეტეს, რომ გარკვეულწილად ევროპულ არქივებში შემონახული ცნობები საკმაოდ ავსებს ქართულ წყაროებში შემორჩენილ ინფორმაციას,
მაგრამ არ ჩანს როდის მიიღოს უხანსაბამ კათოლიკობა. თითქოს იყო ვერსია, რომ აი სანამ ბერად შედგა, მაგრამ წარმოუდგენელია. დავით გარეჯის უდაბნო არის მართლმადიდებლური კათოლიციზმი, არ დასტურდება არც ერთი მონასტერი. მოგეხსენებათ, უდაბნო ეს კომპლექსი გულისხმობს რამდენიმე მონასტერს მოიცავს, ხო? და არც ერთი მონასტერი არასდროს იქ ისტორიულად არ ყოფილა კათოლიკური. ამიტომ ვერსია არის ასეთი, რომ ეს კათოლიკობა მისი პოლიტიკური მიზნით იყო განპირობებული და ცხადია ერთგვარი ხარკი იყო სწორედ ევროპაში წასვლის წინ, რომ რაღაცნაირად ის უფრო დამაჯერებელი ყოფილიყო აი მისიაში, რომელიც მას დაეკისრა. სხვათა შორის ამ მხრივ ძალიან საინტერესოა ისიც, რომ თურქეთში, ანუ თურქეთის გავლით წავიდა, ხო, სტამბოლით. ის შეუერთდა ბასილიანთა ორდენს და ბასილიანთა ორდენი გულისხმობს კათოლიციზმში მართლმადიდებლობიდან გადასულ ვერთა კავშირს. და ნუ რაღაცა განსხვავებული აქვს, მაგალითად წვერის დარების უფლება აქვს და ნუ ზოგიერთი სხვა რამ კიდე. ისე იგი, როგორც ჩანს, ის სწორედ ახლად გაკათოლიკებულია, ალბათ ემზადებოდა სწორედ აი ამ ევროპული მისიისთვის. მაგრამ ერთი რამ ფაქტია, იცით, საქართველოში დაბრუნებული და მე გითხარი, წაგიკითხავ თქო, მაგრამ კი, მოვასწრებთ ჩვენ დიდით, რო გვაქვს კიდე, ის საკმაოდ ძიმე მდგომარეობაში ჩააგდეს. ეხლა სწორედ ჩანიშნული მაგ გარკვეული ეპიზოდები, რომლებიც საინტერესო შეიძლება იყოს სწორედ თქვენთვის, გარდა თვითონ ტექსტისა. სხვათა შორის ის დაბრუნდა უკვე თურქეთის მიერ მესხეთის გზით და ამ დროს მესხეთი არ ეკუთვნის თურქეთს, მაგრამ იქ მაინც თურქული გავლენა და ქართველები ფაშებად დასმული ოსმალების მიერ სხვათა შორის საკმაოდ ძიმე მდგომარეობაში აგდებენ გამაჰმადიანებულ ქართველების უხანსაბა ორბელიას. და ეს ნატანჯი კამერიკ ვიღაცას უცნია, ამას აღწერს ყველაფერს თავის ციკლში აი მოგზაურობაში, ვიღაცას უცნია და რაღაც გამოუსყიდია მისი თავი და მოკლედ დიდი წვალებით დაბრუნდა საქართველოში, მაგრამ კიდევ უარესი დღე დაადგა მას საქართველოში. და როგორც ის წერს სწორედ აი წიგნის ბოლოს, ეთყობა ბოლოს უკვე საქართველოში დაასრულა მან თავისი მოგზაურობის აღწერა და ნახეთ რას წერს: ქართველი ეპისკოპოსნი და სამღდელონი რომს წასვლისთვის გამიმტერდნენ. აი ნახეთ, აი ამ აქაც იგრძნობა, რომ კათოლიციზმი მისთვის სიახლეა და ერთგვარად სწორედ რომთან, იტალიასთან, კათოლიკურ სამყაროსთან დაკავშირების რაღაც ძლობად მოჩანს, ხო? და ასე შეკრეს ყოველი, ჩემი ნათესავი და მოყვარა და მეფე დარბა ისელნი. აი რაღაცა ყველა გაუმტერდა მას და ერთგვარი სასამართლოც მოუწყვეს, იცით, სვეტი ცხოვლის ეზოში. მერმე სამღვდელო ჩფოთი აღძრეს ჩემზე, ტკრება და ბოროტის ქმნა მოინდომეს, მაგრამ მეფე ვერ აიყოლიეს. სხვათა შორის აქ ის ხმთლიანად არ წავიკითხავ, ამ ნაწილს ხადია. აქ ის მადლობას უხდის ვახტანგ მეფეს და პირიქითო, როცა მას გაუგია, რაც გამიკეთეს, იმიტომ დაამცირეს უხასაბა ორბელიანი, ძალიანო გაბრაზებულა და გაბრაზებია ამათ, ვინც ეს გააკეთა. მაგრამ იცით, აი შინაშლილობის პრობლემა სწორედ ეს არის, რომ გათასიხმები დადის, გადამტერების გათიშვის სურვილი დიდია და როგორც ჩანს, აი ერთი პერიოდი ვახტანგიც გადამტერებია, ყოველ შემთხვევაში გაფუჭებულა მათ შორის ურთიერთობა და აღმდგარა 19 წელს, 1719 წელს, იმიტომ რომ აი ამ დროს სწორედ ჯერ კიდევ სპარსეთში მყოფი ვახტანგ მეექვსე მას უგზავნის, აი წერან თქვი, რომ ვახსენებ მეთქი ამ თარგმანს, მის მიერ თარგმნილ ქილილა და დაამანას და სთხოვს, რომ ლექსების ბწკარედული თარგმანი არის, როცა ლექსად არ გადმოგაგ და გადმოგაგ შინაარსი, რომ ჩაეს
სწორებინა სუხანსაბა ორბელიას. აი ქილილადე და მანაცვათა შორის იგავარაკული ჟანრის ტექსტია, ძალიან ცნობილი აღმოსავლეთსაც და ევროპაშიც იმ დროისთვის. და როგორც ჩანს ეს ჩვენ ქართველებს ადრე ქონია, მაგრამ დაკარგულა ჩანს ეს სხვადასხვა წყაროდან და აი ვახტანგ მეექვსეს ის თავიდან ბოლომდე შემდეგ ერთხელ კიდევ უთარგმნია. და თვითონ სულხან-საბა წერს იმ შესავალში, აი იქ ამბობს სწორედ, რომ შურიანმა კაცებმაო ჩვენ შორის ტრობა ჩამოაგდესო და იქ რაღაცა იგავითაც გულყვება დაახლოებით ამ ამბავს და ამბობს იმასაც, რომ გარდა ლექსების, ანუ ამ წკარედული თარგმანის ლექსად გაწყობისა, მას აგრეთვე ცოტა რამ ჩალხი უკრავს მთელი ტექსტისთვის, ანუ რაღაცნაირად გაუმართავს. ეხლა ამ ყველაფერზე როგორც მოგახსენეთ, იმდენად არის საინტერესო მსჯელობა, რამდენადაც თქვენ ამის გაშლა შეგიძლიათ თქვენს მხატვრული ტექსტის ანალიზში, თუ კი რასაკვირველია ვამბობ, ან სულხან-საბასთან დაკავშირებით იქნება ეპიზოდი, ან არა მხოლოდ ამასთან, ხო? შეიძლება ჩვენ ეს ინფორმაცია სხვა ტექსტებთან დაკავშირებითაც გამოვიყენოთ და ისე ვიმეორებ, რომ არის სწორედ იქ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კრიტერიუმი, მესამე კრიტერიუმი, უკაცრავად მოდის გიხდით სამქულიანი კრიტერიუმი, ოღონდ ეს გახლავთ მეექვსე კრიტერიუმი, რომელიც სწორედაც აფასებს აბიტურიენტის ზოგად განათლებას, მის ინტელექტუალურ დონეს, მის ხედვას, რამდენად შეუძლია მას უფრო ფართოდ გაშალოს სათქმელი პრობლემა და ამდენად ყველა ამ ტიპის ინფორმაცია, კონტექსტი გარკვეული ნაწარმოებებისა, კარგად გააზრებული, შეცნობილი, თქვენ ყოველთვის დაგეხმარებათ. არ ვიცით რა შემთხვევაში, ხო? ამიტომ ეს სასურველია ამ ყველაფრის ცოდნა. ეხლა მოდით დაუბრუნდეთ თვითონ ამ არა დავასრულო მე ჯერ კიდევ მისი ბიოგრაფია, აი მიუხედავად იმისა, როგორც გითხარით, რომ შერიგდნენ, ხო? თითქოს აი გამოუგზავნა. ეხლა ისინი რომ შემდეგ კვლავ ერთად არიან და სულხან-საბა თავის გაზრდილს არ ტოვებს, არ უშვებს უფრო სწორედ რუსეთის გზაზე მარტო, ეს ჩანს იმ ამალისიდანაც და ნუ სხვა ფაქტიდანაც, რომ სწორედ როდესაც ვახტანგ მეექვსე 1724 წელს რუსეთში გადაიხვეწა თავისი საკმაოდ დიდი 1200 კაციანი ამალით და აი ეს გადახვეწაც ტრაგიკული იყო საქართველოსთვის, არა მხოლოდ იმ თვალსაზრისით, რომ მეფე გადაიხვეწა, ეს იყო პირველი დიდი გადინება ინტელექტუალური პოტენციალისა საქართველოდან, რაც მოაკლდა ფაქტობრივად ქართულს, ხო? იმიტომ რომ ის ამალაში ძალიან განათლებული ადამიანები იყვნენ, დიდგვაროვან ელიტა, ოღონდ ინტელექტუალური ელიტა, ეს არა მხოლოდ ფეოდალური ელიტა, ასე ვთქვათ, და მათ წაიღეს ძალიან ბევრი წიგნითან, სხვა შორის გააგრძელეს რუსეთში საქმიანობა, აი ამ ამალას შეუერთა სწორედ დავით გურამიშვილიც, ხო, როცა ის ლეკებს გაექცა, როცა გაიპარა, და დავით გურამიშვილთანაც ხვდებით ჩვენ ამის ამსახველ პასაჟებს, რომ იქ იყვნენ პოეტებიც, იქ იყვნენ და ისტორიული წყაროებითაც ცნობილია, ხო, რომ მათ ქართული საქმე, ოღონდ ლიტერატურული, ასე ვთქვა, და კულტურული რუსეთშიც გააგრძელეს, თუმცა სამწუხაროდ არც ისინი და არც მათი შთამომავლობა, დიდი ნაწილი ყოველ შემთხვევაში ზოგიერთი დაბრუნდა, მაგრამ აი გურამიშვილი აღწერს შემდეგ ამ ამბავს, ძალიან ბევრი ვახტანგ მეექვსის გარდაცვალების შემდეგ დარჩა იქ. და ის სულხან-საბა კი არა თურმე რვა ორბელიანი ახლდა კიდე მისი საგვარეულოდან, ვახტანგ მეექვსეს, და იცით აი რაც ძალიან საინტერესოა, ვახტანგმა წინ და წინ სოლოვის ციხეში გაჩერებულმა სულხან-საბა გაგზავნა არჩილის ასულთან, მისთვის ბიძაშვილი იყო, ასევე მამიდაშვილის შვილი გამოდიოდა სულხან-საბასთვისაც, იმიტომ რომ არჩილი ადრევე იყო გადახვეწილი რუსეთში, ხო? არჩილის ასულ დარეჯანთან ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონია პეტრე პირველს. ნუ ჩვენ ვეღარ შევყვებით ახლა საუბარს იმაზე, რომ დღეს უკვე ფაქტობრივად რუსულ სამეცნიერო წრეებშიც არ იმალება, რომ პეტრე პირველს ჰქონდა ქართული წარმომავლობა და ის დიახაც ენათესავებოდა სწორედ ამ შტოს ბაგრატიონებისა, მაგრამ სამწუხაროდ
არ ვიცი, არც ნათესაობამ გაჭრა პეტრე პირველ საქართველოსთვის არაფერი გაუკეთებია, მაგრამ მას დარეჯანი თურმე ძალიან უყვარდა, დარეჯან ბატონიშვილი, და ემთობს სულხან საბა ჩასულა დარეჯანთან სასახლეში, რომ რაღაც შეხვედრის ორგანიზება, შეხვედრა უნდა მოეწყო დარეჯანს, მაგრამ სულხან საბა მორბელიანი გახდა ავად და ფაქტობრივად ის ვეღარ შეხვდა პეტრე პირველს. ცხადია, ნუ შემდეგ უკვე თვითონ პეტრე პირველიც მალე გარდაიცვალა და ასე დარეჯანის სასახლეში მოსკოვთან ახლოს სესდაცკოეში და ქართველები სვენსკას უწოდებდნენ ამ ნაწილს, გამოთქმის თვალსაზრისით ხა სესდაცკოეს ერჩივნად სვენსკა. აი იქ დაკრძალა დარეჯანმა და დაიტირა ბიძა სწორედ და სამწუხაროდ სულხან საბას საფლავი დღეს კი უკვე ქვაც თითქოს აღარ არის და ძნელი საცნობია, მაგრამ სულხან საბა ესე დარჩა რუსეთის მიწაში, ეს დიდი მღვაწე, რომელსაც მთელი საქართველო ეძახდა მამას, როგორც გითხარით. ეხლა მოდით გადავიდეთ ჩვენ კონკრეტულად ტექსტზე, სიბრძნეს იცრო ისა და უპირველეს ყოვლისა ვისაუბროთ ჩვენ ტექსტის სათაურზე. რას უნდა ნიშნავდეს სიბრძნეს იცრო ისა? ყველა ხელნაწერი და არ არის ის ცოტა ხელნაწერით მოღწეული, ყველა ხელნაწერში ამას აწერია სხვა შორის წიგნის სიბრძნეს იცრო ისა. და ძალიან არასწორად არის ზოგიერთი ენაზე თარგმნილი, აი რუსულათაც მაგალითად ასე თარგმნილი, რომ ეს არის ტყუილის სიბრძნე. არა. უფრო სწორედ ტყუილი და სიბრძნე ასე ითარგმნება. არა, სიბრძნე სიცრუის. აი პირველად ამას ყურადღება მიაქცია ილია ჭავჭავაძე, წელი წერილიც უძღვნა სხვათა შორის ამას და ძალიან სწორად ამოიცნო, რას გულისხმობდა სულხან საბა ორბელიანი კერძოდ ის გულისხმობდა სიცრუეში გამონაგონ ამბავს, ხოლო სიბრძნე, აი ის ნეცსწავლობა, რომელიც იშლება ერთ იმხრივ სიუჟეტური ხაზით, ამაზეც ვისაუბრებთ ჩვენ, ხოლო შემდეგ თვითონ იგავებით, აი ეს არის სწორედ სიბრძნე გამონაგონ ამბავში. დიახრა საკვირველია, ამბავი გამონაგონია, სიუჟეტი არ არის რეალური. ჩვენ სხვათა შორის უკვე ვიცით, რომ რაც საერო მწერლობა აღმოცენდა ქრისტიანული მწერლობის განვითარების ხაზი, როგორც ჩვენთან ისე სხვაგან, სწორედ აი გამონაგონ ამბებს დაემყარა. იცით თქვენ, რომ აგეოგრაფია პირიქით ისტორიულს აქცევდა ძალიან დიდ მნიშვნელობას და სწორედაც ამბავი უნდა ყოფილიყო ნამდვილი, არა თუ ნამდვილი, თვალით ნანახი ან თვალით ნახველისგან უთხუელად გადმოცემული, როგორც გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში, ხო? და აი ამ შემთხვევაში უკვე იწყება გამონაგონი სიუჟეტები და აი რაც საერო მწერლობა აღმოცენდება და მათ შორის, რა თქმა უნდა, ეს სიბრძნეს იცრო ისა, ეს ტექსტიც სიუჟეტურად გამონაგონს ეფუძნება და პირობითად იქ აღმოსავლური სამყარო არის გაშლილი. რაც შეეხება კიდევ სათაურის საკითხს, ნუ ხა დღეს არავინ არ დაობს, რომ ეს ამას ნიშნავს, მაგრამ ერთი სხარტი მიგნებაც მინდა ერთ-ერთი მკვლევრის გაგიზიაროთ, რომ აი ამ სათაურს მან უწოდა პატარა უსიუჟეტო იგავი. რატომ უწოდა ეხლა? იგავი მოგეხსენებათ თქვენ, გულისხმობს ნართაულად თქმას, ხო? გადატანით იმნიშვნელობით თქმას, ალეგორიულობას, ანუ ქართულად მას ნართაული თქმა ეწოდება, ხო? აი ამ ალეგორიულობას გულისხმობს და დიახაც არ არის ალეგორიული, ცხადია ალეგორიულია, ხო? სიბრძნე სიცრუის ამ ზოგი განვარტეთ ჩვენ ის რას ნიშნავს. რა თქმა უნდა, არის ვარაუდები, რომ ეს სათაური შეიძლება ერთგვარად გავლენით იყოს შექმნილი, ოღონდ გავლენით ნახეთ რისა, არ დაგავიწყდეთ, ოღონდ ბერობამდე აქვს სულხან საბას ეს დაწერილი, არ იფიქროთ, რომ ამან მისმა ბერმონაზმულმა ცხოვრებამ მოახდინა ამაზე გავლენა. არა.
მაგრამ ცხადია, ახლა ყველა განათლებულმა ადამიანმა ძალიან კარგად იცოდა ბიბლიას, აღთქმის-მეტყველო ლიტერატურა, ახლა ჩვენ აქ ქრისტიანულ საუკუნეებზე ვსაუბრობთ, როცა რწმენაძლიერი იყო და როცა განათლების ერთ-ერთ მიმართულებად სწორედ საღვთისმეტყველო სწავლის მიღება ითვლებოდა, ხო? და აი ბიბლიაში არის ის სოლომონის სახელთან დაკავშირებული, ხო? ერთი მხრივ წიგნი სიბრძნე, მეორე მხრივ იგავთა. და აი თითქოს შესაძლოაო ესეც რაღაც ფორმით ბიძგის მიმცემი ყოფილიყო სულხან საბა ორბელიანისთვის ვერსია, ეს ახლა ამას ვერავინ ვერ დაადასტურებს, მაგრამ აღნიშნავენ კიდევ ერთი ტექსტის შესახებ, ასევე ძალიან პოპულარული ტექსტის შესახებ. ეს ჯერ კიდევ ადრეულ საუკუნეებში ითარგმნა ქართულად და სულთმარგებელი მოთხრობა ეწოდება. ეს არის ვარლამ, ევროპაში გავრცელებული სახელით ვარლამ და იოდასაფის ამბავი, ხოლო საქართველოში ის გავრცელებულია როგორც სიბრძნე ბალახაისი. ანუ რაღაცა გავლენა შეიძლება ამ ყველაფერს სათაურზე მოიხდინა. ახლა როგორია ჟანრი ამ ნაწარმოებისა და კომპოზიცია? სხვათა შორის ზოგიერთ სახელმძღვანელოში, ანუ ერთ ნაწილში, ვიცი, ხა თქვენ მოგიხსენებათ, არ არის ერთი და იგივე სახელმძღვანელო, განსხვავებულია. აი ერთი ჯგუფის მიერ შედგენილ სახელმძღვანელოში ცალკეა დაბეჭდილი ამ ნაწარმოების სიუჟეტი და ცალკეა დაბეჭდილი იგავები გაყოფილია თემატურად. ერთი მხრივ ეს რასაკვირველია ჩემი პირადი აზრით, არ უღებს იმ საერთო სტრუქტურას, თორე დიდი ხანია შენიშნულია, რომ დიახაც ჯერ უნდა დაეწერა სულხან საბას სიუჟეტი, იმიტომ რომ იმდენად უამრავი იგავია ჩართული და თხრობა არ ირღვევა. ამიტომ მას თითქოს უნდა დაეწერა სწორედ სიუჟეტური ხაზი განევითარებინა და შემდეგ პერსონაჟები აემეტყველებინა იგავარაკები. სხვათა შორის თვითონ სულხან საბა იქ იგავარაკს არაკს უწოდებს. აი თქვა რუქამ არაკი, თქვა მეფემ არაკი. ეხლა მოდით ორიოდე სიტყვა ვთქვათ იგავებისა და იგავარაკების შესახებაც, ხო? ნუ იგავარაკული ჟანრის არის, ცხადია, ეხლა მივხვდით ალბათ ისედაც გეცოდინებოდათ, მაგრამ იგავი და იგავარაკი არ არის ერთი და იგივე ჟანრი. მიუხედავად იმისა, რომ ისინი არამხოლოდ სახელწოდებით, რაღაცი ჩინაგანათაც გარკვეული სპეციფიკით ჟანრული ჰგავს ერთმანეს, მაგრამ თვითონ სულხან საბა განმარტავს სხვათა შორის, რომ არაკიო ზღაპრული შინაარსის იგავია. მაგრამ აი პრინციპულად სხვაობს დღეს, რასაც იგავებს უწოდებენ, და აი სწორედ ეს ჟანრული თვალსაზრისით, აი ზღაპრული იგავი როა, ესე იგი არ არის ხო მთლად იგავი. აი დააკვირდით, გაიხსენეთ თქვენ ძალიან ცნობილი იგავები სახარებიდან, საერთოდ იგავური მეტყველება უძველეს აღმოსავლეთს და ბერძნულ კულტურას ახასიათებდა და ალბათ ხსმენიათ ეზოპეს შესახებ, ხო? და ეზოპეს ენასაც უწოდებენ ამ ალეგორიულობას. მაგრამ განსაკუთრებით კარგად აითვისა ის ქრისტიანულმა მწერლობამაც, ისევე როგორც ებრაულმა მწერლობამ გულისხმობ ძველ აღთქმას. იქ ძალიან ბევრი იგავია, იგავური მეტყველების ბევრი ნიმუშია. ხოლო თუ გაიხსენებ, შეიძლება არ გაქვთ წაკითხული, მაგრამ აუცილებლად ლიტერატურული ნაწარმოებები თქვენ გაგონილი გექნებათ, რამდენიმე იგავი, თესვარის იგავი, ვარგალიტის იგავი, მე-11 ჟამის მუშაკი ბოლოს და ბოლოს აგეოგრაფიულ სამივე ნაწარმოებშია თქვენ საპროგრამოში, ხო? დიახ, აი ეს არის სწორედ იესოს მიერ მოყოლილი იგავები. და ისევე როგორც აი დღეს ცნობილი აღმოსავლური იგავები, სრულიად სხვა სერიოზული სათქმელისთვის გამოიყენება და ეს ნართაულობა მისი გულისხმობს რაღაც ფილოსოფიურ ან სარწმუნოებრივ რელიგიურ ძიებებს. ხოლო აი როგორც გითხარით, არაკი და თვითონ სულხან საბა სიტყვა არაკს იყენებს ტექსტში და ვთქვი მე, ხო? თქვა რუკამ არაკი.
აი არაკი არის ზღაპრული შინაარსის იგავი. ანუ როგორც ჩანს, ის გულისხმობს სწორედაც იგავს როგორც ნართაულ ნათქვამს და ზღაპრული შინაარსის, ხო? დიახ, აქ არის უფრო ყოფით საკითხებს ეხება ეს იგავები, მოქმედებენ პერსონაჟები და რასაკვირველია ამგვარი ღრმა ფსიქოლოგიზმი, ღრმა ფილოსოფიური ძიება, როგორც ზოგადად იგავებს ახასიათებს და უფრო სერიოზულ, ჩაღრმავებულ წარმოდგენებს მოიცავს, ასეთი იგავარაკებს არ ახასიათებს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ისინი სწორედ მიუთითებენ გარკვეულ ნაკლზე საზოგადოებისა თუ კონკრეტული პირისა. ეხლა მოდით დაუბრუნდეთ ისევ აი სიუჟეტურ ხაზს. როგორც გითხარით, სიუჟეტურად ეს მიუხედავად იმისა, რომ იგავებით საუბრობენ პერსონაჟები, აი ძალიან თლიანი და ძალიან შეკრულია. სწორედ ამის გამო ჩნდება შთაბეჭდილება, რომ თავიდან როგორ ჩანს სიუჟეტი დაწერა და შემდეგ აი ეს პერსონაჟთა დაპირისპირება ასახა იგავთა სახით. Ну ძალიან მოკლედ გავიხსენოთ რა ხდება, ამაზე დროს ნუ დავკარგავთ. იწება ნაწარმოები მეფე ფინეზის ამბით და სხვა ჩვენს მივაქციოთ ყურადღება, ის ძალიან გამორჩეული მეფეა, რაღაცით გავს კიდეც, ხა მეტი აღმოსავლური მეტაფორული სისტემაა იქ, თქვენ წარმოიდგინეთ რუსთაველზე მეტად გაშლილი სწორედ აი ამ დასაწყისში. მე კი მოვნიშნეს ნაწილი სანიშნე ჩავდე სახელმწიფოში, მაგრამ ალბათ არ ღირს ამაზე დროის დაკარგვა, ეს დასაწყისია და თქვენ ადვილად წაიკითხავ და თქვენ თვითონ გააანალიზებთ. ძალიან გავს ის ხვათაშორის სწორედ მეფე როსტევანის დახასიათებას, იმიტომ რომ ისიც უხვია, ისიც ლაშკარმრავალია, დიდი ქვეყნის მეფეა და ნუ ერთი სიტყვით ძალიან კარგი მეფეა, მაგრამ მას აქვს ერთადერთი სადარდელი და ეს სადარდელი არის ის, რომ მას არ ყავს მემკვიდრე, საერთოდ არ ყავს მემკვიდრე და ამის გამო მას არაერთხელ გაუცია საბოძვარი და აი ერთხელაც მას ღმერთმა წყალობით გადმოხედა და გაუჩნდა შესანიშნავი ვაჟი ჯუმბერი. აი ჯუმბერს ღამე ჩვენებით მოსულ და ამ ჩვენებასაც აქვს მნიშვნელობა საერთოდ ლიტერატურაში, ბავშვობა სიზმარს ჩვენებას აქვს ფუნქცია ძალიან სერიოზული, ხო? ну თუნდაც გურამიშვილი გაიხსენეთ, ხო, მას ძილში ჩაესმახმარო ადექი აქ რას წევხარო, ну გურამიშვილს ჩვენ შემდეგ ვებინარზე განვიხილავთ. ასევე გაიხსენეთ აი ჯერ კიდევ მითოსური ამბები, აი ფარნავაზის სიზმარი მაგალითად, ხო, როცა მას დაესიზმრება გამოქვაბული და მართლაც იქ იპოვის ოქროს, რომლითაც ის დაიქირავებს ჯარს ქუჯიერის თავთან ერთად და მოახერხებს გათავისუფლებას თავის სამფლობელოსი და ქვეყნის გაერთიანებას, ხო? აღარაფერს ვამბობ ახლა ძალიან ცნობილ ფაქტზე, ნინოს სიზმარზე, როცა მას ჩაეძინება უკვე ქართლში შემოსულს და სწორედ გამოეცხადება მას თეთრით მოსილი კაცი და მისცემს ხელში 10 მცნებას და ეს 10 მცნება, ну ამას ქართულ დეკალოგს უწოდებენ, დეკალოგი სწორედ 10 მცნებას ნიშნავს, ხო? და მისცემენ, ესე იგი, ამ მისცემს ეს ძილში ჩვენებით მოსული კაცი, ოღონდ ეს არ არის ის 10 მცნება სახარებაში რო ხდება, ეს არის საკუთრივ, რატო უწოდებენ ქართულ დეკალოგს, ხო? საკუთრივ ქართული სინამდვილისთვის, ნინოს მისიისთვის განკუთვნილი სწორედ აი ეს მცნებანი უფლის მიერ ნინოსთვის აი ესე ძილში და სიზმრად მიწოდებული, ეს განსაკუთრებული სიზმრებია, როცა ჩვენება, ხილვა. და ესეთ განსაკუთრებულ სიზმარს ნახულობს სწორედ ლეონთან დაკავშირებით, აღზრდელთან დაკავშირებით მეფე ფინეზიც. და ძალიან წუხდება, რომ სად იპოვოს ეს ადამიანი და იქვე ჩნდება მისი ორი
ქვეშევრდომის ქვათაშორის უნდა აღინიშნოს, რომ ორივე ძალიან ერთგული, ოღონდ ხასიათით ძალიან განსხვავებულები და ჩვენ ამ განსხვავებაზეც განსაკუთრებით რუკა საჭურისობაზე აუცილებლად გავამახვილებთ ყურადღებას. რომ შემთხვევით არ არის, რომ ის ნაწარმოებში გამოყვანილია როგორც საჭურისი, გარდა იმისა, რომ ერთგვარად ის აღმოსავლური, რადგან გარემო პირობითად აღმოსავლურია, შეიძლება კოლორიტიც, მისი საჭურისობა, ასე იგი ფერს მატებს, ასე ვთქვათ, აღმოსავლურ სამყაროს, მაგრამ აქ უფრო ღრმა აზრია დაფარული და ამას ვიტყვით ცოტა ხანში. და აქ ჩნდება, როგორც გითხარით, ორი მისი ერთგული მსახური, ქვეშევრდომი, ერთი ვაზირი სედრაკი, უჭკვიანესი კაცი, რომელიც ასევე აღმოსავლური მეტაფორული სახის მეტყველებით, ასე ვთქვათ, დახასიათებულია უგონიერეს ადამიანს მიანად და ასევე მისი ერთგული სახურთუ ხუცესი საჭურისი რუკა. და ნუ აი იქვე ისინი იგავებით დაიწყებენ კამაც, როგორ უნდა იპოვოს მეფემ თუ უნდა დაელოდოს. მაგრამ ისე მოხდება, რომ სანადირო წასულები სიზმრად გამოცხადებულ კაცს აღმოაჩენ და იცით რა არის მნიშვნელოვანი, რომ მეფე ეუნება, ესო არ არის ჩვეულებრივი სიზმარი, რომ მას ხელში უჭირავს ეტრატი, რომელიც სიზმარში მისცა აი ამ ადამიანმა და უთხრა, რომ მეძებე, თუ მომძებნი კარგი თუ არა და შენ თავს დააბრალე. ხო, ისე იგი, ნახეთ, ეს აღმზრდელი ჩვენებით არის, უფლის გამოგზავნილია თან, აი ვისთვის? მეფის აღსაზრდელად. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საერთოდ ნაწარმოებს, ნუ სიუჟეტი მთლიანად ხო მეფის აღზრდაზე, უფლისწულის აღზრდაზე და როგორი უნდა იყოს მეფე ამაზე აგებული, მაგრამ ყურადღება მიაქციეთ, რომ იგავთა უმრავლესობა სწორედ მეფეთა თვისებებს გამოკვეთს. ან აქებს რაღაც თვისებას, ან უფრო ხშირ შემთხვევაში გარკვეული უარყოფითი დამოკიდებულება ამგვარი თვისებების მიმართ გამომჟღავნებული და შეგახსენებთ მე შემდგომ რამდენიმე იგავს, უბრალოდ ჩავამთავრო ეს სიუჟეტური ხაზი. და ლეონი მართალია უარზეა, მაგრამ ის იწყებს უფლისწულის აღზრდას, იმიტომ რომ სხვა გზა მას არ დაუტოვეს და როცა ის ნახულობს თავის გამოსახულებას, მეფის ხელში ცხადია თანხმდება. მაგრამ აქაც ძალიან საინტერესო დეტალებია, ისევ ყურადღება გამახვილებული იმაზე, თუ როგორი უნდა იყოს მეფის ახლოს მყოფი კაცი და რომ მეფის ახლოს მყოფ კაცს ხშირად აუშარდებიან. აი ეს რომ იცის სწორედ ლეონმა, იმიტომაც მოსთხოვს მეფეს თანხმობის წინ სწორედ ფიცის წერილს, რომ თუ ვინმე რამეს მიუტანს ამბავს, ისე არ გაასამართლოს, სანამ არ მოისმეს მისგან ნათქვამს და არ მისცემს მას მართლების საშუალებას. აი აქ ერთი დეტალია, რატომღაც უჭირთ ხოლმე მოსწავლეებს ამის გაგება, გამოართვაო ლეონმა ეს ფიცის წერილი. ოქროთი მოჭედა და თავსა ზედა დაირჩო და ზოგი ფიქრობს, რომ კედელთან დაიკიდა, ზოგი ფიქრობს, არ ვიცი რას ფიქრობს, თმაში ჩაიმაგრა, მაგრამ მთავარი ისე, რომ ან ქუდზე დაიმაგრა. ეს თქვენ მოგეხსენებათ, ეხლა აღმოსავლეთში ატარებდნენ ისეთი ჩალმის ტიპის თავსაბურავებს და გარკვეული სამშვენისით იყო ეს ჩალმა შემკული, ხო? იმაგრებდნენ რაღაც ძვირფასითვლების სამშვენისებს. და რატომ უნდა რომ მუდმივად კონდეს ეს ქუდზე? იმიტომ რომ არ იცის, ხო, როდის დაასმენენ, რომ უცებ კონდეს მას ეს წერილი და წარადგინოს, როგორც მოხდა სწორედ ლეონის შემთხვევაში. ლეონი ჭკვიანი კაცია. ეხლა მოდით ლეონზეც ვთქვათ ორიოდე სიტყვა, აი როცა ხდებიან ისინი ერთმანეთს და აქვე რუკაზეც ვიტყვი და შემდეგ უკვე დავინახავთ ჩვენ ნაწარმოების მსვლელობაში, როგორ წარმოაჩენენ ისინი თავს, ხო? აი რუკა უფრო სწორედ, როცა ეკითხებია ლეოს ვინ არის, ლეონი ეუბნება, რომ ის არის აქაიქ სლვითა გაზრდილი კაცი, მას არ ახსოვს არც დედა, არც მამა და ფაქტობრივად
გზაშია გაზრდილი, მაგრამ ეს გზა სიმბოლური მნიშვნელობის არის. გზა ყოველთვის არის სიმბოლური მნიშვნელობის, ისევე როგორც ხიდი და ამ შემთხვევაში ნახეთ რა ხდება. აქაი სლვაში გაზრდა ეს გახლავთ სწორედ გამოცდილება, რომელიც ლეონს დაუგროვდა. ამიტომ ის განსაკუთრებული აღზრდელია და ჩვენ განსაკუთრებულია შევეხებით მისი აღზრდის მეთოდსაც. ეს ერთ-ერთი ცენტრალური, კარდინალური საკითხია სწორედ აი ამ ნაწარმოებში. და აი მაშინ რუკა, რომელსაც წარე და შეიძლება ითქვას ბოროტი ენაც აქვს, თუმცა ის შინაგანად ნამდვილად თითქოს არ არის ბოროტი, ეხლა გავშლით უფრო ამ სათმას, ხო? აი მაშინ ეტყვის, რომ უიო, ბედუკუ ღმართი ყოფილხარო და ლეონი უპასუხებს, რომ კი ნამდვილად ბედუკუ ღმართი ვარ, იმიტომ რომ შენ შეგხვდიო და ავტორი აკეთებს ესეთ შენიშვნას, რომ ლეონმა სცნა მისი საჭურისობა, კი? რა თქმა უნდა, ეხლა საჭურისები გარეგნულათაც გამოირჩევია და შეიძლება იცნო, მაგრამ თავისთავად შემთხვევითი, როგორ წეგან მოგახსენეთ, არ უნდა იყოს საჭურისობა მისი და აქაც უნდა იყოს მინიშნება ნახეთ რაზე. რასაც რუკა ამბობს, ყველა მისი იგავი. აი მე რომ გითხარით წეგან, რომ ერთი მხრივ ძალიან კარგია, რომ სიუჟეტი ცალკეა გამოყოფილი ერთ-ერთ სახელმძღვანელოში და უფრო ადვილად აღსაქმელია, მაგრამ მეორე მხრივ ეს არ ღვევს იმ მთლიანობას და უკვე აღარ ჩანს რა ადგილას ვინ, რომელი პერსონაჟი ყვება ამა თუ იმ იგავარაკს და შესაბამისად რომელ იგავარაკს უპირისპირებს მას მეორე პერსონაჟი. არა და ხშირად ეს იგავარაკები სწორედ ერთსა და იმავე საკითხზე სხვადასხვა თვალსაზრის ავლენს. აი ხოლმე დაუბრუნდეთ ისე რუკას საჭურისობას. რა საკვირველია, რუკა არის უნიჭიერესი კაცი, ჭკვიანი კაცია და რასაც ის ყვება, ცხოვრებისეულია ყველაფერი და სიბრძნეა. იმიტომ რომ ცხოვრებაში ასეც ხდება. მაგრამ თუ კარგად დაუკვირდებით, რუკას ცხოვრების მხოლოდ ერთი მხარის, ცუდი მხარის დანახვა შეუძლია. შესაბამისად მისი ცოდნა არასრულ ყოფილია, როგორც საჭურისი არასრულ ყოფილი კაცი, ხო? მისი სიბრძნე საჭურისულია, მას თითქოს ის კეთილი მხარე მოკვეთილი აქვს სიკეთის დანახვისა, მაგრამ როგორც გითხარით, ის ძალიან ერთგულია მეფისა და რასაც ის ჩადის, თუნდაც ლეონს რო დაასმენს შემდეგ მეფესთან ჯუმბერთან დაკავშირებით, ხო, ეს ყველაფერი ერთგულებით მოზდის და აი კიდე იმ საჭურისული გამოცდილებით, მე მეტაფორულად ვამბობ ამ წუთში ამ საჭურისულ გამოცდილებას სწორედ და ვგულისხმობ აი ამას, არასრულ ყოფილი სიბრძნეა მის, იმიტომ რომ ბოროტებას ხედავს ის მარტო, თუმცა ეს ბოროტება არის ცუდი სოფელში. მაგრამ სიკეთეს, აი იმიტომ არის უპირისპირდება, ეცეთ მაგალითად მოყვება ბოროტ გველზე არაქს რუკა და იმ წუთშივე დაუპირისპირებს ლეონი მას კეთილ გველზე არაქს. აი ეს პერსონაჟები დანარჩენი ოთხი, სულ ხუთი პერსონაჟია, ხო? ვაზი, მეფე, მოდით ასე დავიწყოთ, მეფე, უფლისწული, ვაზირი, საჭურისი, ანუ სახურთუ ხუცესი რუკა და აღმზრდელი ლეონი, დიდი სიბრძნით დაჯილდოებული, დიდი გამოცდილება მიღებული და აი ამ ხუთი პერსონაჟიდან რუკა რჩება მარტო იქ, არის კიდეც ეს პასაჟები, რომ თქვენო გადამეკიდეთო მეო და ნამდვილად დამახრჩობთო. მაგრამ ეუბნებიან მას, რომ ჩვენ არ გმტრობთ შენ, უბრალოდ გვინდა რომ შენც დადგეს იკეთის გზაზე, იმიტომ რომ აი ყובה მაგალითისთვის მოვიყვანე წერა, ხო? ყובה ბოროტ გველზე რუკა, ეს ძალიან ცნობილი იგავია, ხო? სიკეთისთვის სიკეთე არავის უქმნია, მოუჭირე გველო და აი მე გველის გველს რომ დაამარცხებს მელი და მელის ბეწვი რომ მოეწონება იმ ადამიანს, რომელიც გადაარჩინა მელამ იმით რომ მოკლა გველი, რომელიც მას ყელზე შემოხვეოდა. აი ამ იგავს დაუპირისპირებს მაშინვე, უფრო სწორედ არაკს დაუპირისპირებს მაშინვე ლეონი უკვე კეთილ გველზე არაკს. აი ეს დაპირისპირება ძალიან კარგად ჩანს თვითონ სიუჟეტურ ხაზში.
მაგრამ ახლა თქვენ შეიძლება იკითხოთ, რატომ სცემს მას მეფე პატივს? სხვათა შორის მეფე ხშირად იგი მსმენლის როლში არ ამდენიმე კომენტარს გააკეთებს, არა თვითონაც ყვება ცხადია არ აკეთებს, მაგრამ მაინც უფრო ამათ კამაც ხშირად ისმენს ხოლმე. რატომ აჩერებს შეიძლება ვინმე მიკითხოს, ხო, რომ რატო აჩერებს სამეფო კარზე? იცით, ესეც არ არის ალბათ შემთხვევითი, კი გასაგებია, რომ მისი სიბრძნე საჭურისულია, მაგრამ ერთის მხრივ არის ეს სიბრძნე და ერთგვარად ეს ხედვაც შეიძლება როგორც გარკვეულწილად ოპოზიციური აზრი იმისთვის, რომ უფრო სწორი დასკვნები გამოიტანონ სამეფო კარზე, აი ამ კამათში რომ იბადება, ხო, შეიძლება საერთაშორისო ძალიან უცნაურად თავდება თხზულება, რომ თქვენო არ მორჩებითო ამასო და ჯობიაო ეხლა შეწყვიტოთ ამაზე საუბარი. ანუ ნაწარმოები ისე თავდება, რომ არც რუკამ არ ცხდება, რასაც ვთქვათ, აი რომ წარმოვიდგინოთ, რომ აძევებენ სამეფო კარდან, ცხადი არც იკეთე არ ცხდება, ხო? ერთგვარად ეს ნაწარმოები წარმოადგენს სიკეთის და ბოროტების მარადიულ ბრძოლას. თუმცა სიკეთი აქ მეტობს ბოროტებას და შესაბამისად უფრო მეტად სწორედ ოპტიმისტურია ეს ნაწარმოები, მაგრამ აი ბოროტება როგორც ასეთი, რომელსაც წარმოაჩენს ხოლმე რუკა თავისი არაკებით, არსებობს ქვეყანაზე და ეს ფაქტია, ხო? აი ახლა დაუბრუნდეთ იმ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს, რომელზეც წეგან მოგახსენებდით. აი სამწუხაროდ თვით ამ საკითხზე რა თქმა უნდა მოვასწრებ საუბარს, მაგრამ სულ მგონია, რომ რაღაც მნიშვნელოვანი კიდე მინდა ვთქვა, კი არ მგონია ასეა, მაგრამ რატომღაც აი ამ საათ ნახევარში თუ კი ცოტა ისეთი მასშტაბურად განვიხილავთ ხოლმე საკითხებს, ვერ ეტევა ერთი მწერალი და ახლა ცხადია ეს ჩვენ დიდი ლიტერატურა გვაქვს, მაგრამ ნუ დრო ასეა შეზღუდული და შესაბამისად ამ დროში უნდა მოვახერხოთ მთავარზე ვილაპარაკოთ და რა თქმა უნდა აქ მთავარი ერთ-ერთი ცენტრალური საკითხი არის სწორედ როგორი უნდა იყოს მეფე. და შესაბამისად აი ამ საკითხთან მიმართებით დგება სწავლა აღზრდის პრობლემა. ეს საკითხი ცოტა უცნაურად არის წარმოდგენილი, ხო, ტექსტში. ხა ჩვენ აღზრდელზე ვილაპარაკეთ, ღვთის გამოგზავნილია, ეს იყო ჩვენება, ერთგვარად ეს უნდა იყოს საუკეთესო აღმზრდელი, ხო? მაგრამ აი ერთხელ გაიგებს რუკა, რომ თურმე დაჯდა ჭამას მადლეონი, ჯერ თავიდანვე მოითხოვა სხვათაშორისო ცალკე სასახლეში ეცხოვრა და ესეც ბზნული გადაწყვეტილება იყო, იმიტომ რომ ერთგვარად გაარიდა და როცა ჩვენ საუბრობთ, რომ რაღაც ბიძგი შეიძლება ვარლამ და იოდასაფის ამბავს მიეცა, ანუ ბალავარიან სიბრძნეს, ხო, აი კაც არის აღმზრდელის და აღსაზრდელის ურთიერთობა. გაარიდა აი ამ გარემოს, სადაც მას ცხადია ახლა ნანა ტრშვილს განსაკუთრებით ფუფუნებით გაზრდიდნენ, მოეალირსებოდნენ და დაუწყო მას წვრთნა. ჩვენამდე მოდის სულ სამი ამბავი, მაგრამ ამდენი წლის განმავლობაში ხა ცხადია ეს სამი ამბავი არ იყო მის წვრთნასთან დაკავშირებული, იმიტომ რომ ელემენტალურად ჩვენ ვხედავთ აი ბრძნულ ნაბიჯებს მაშინ ჯუმბერისა, როცა ის მოდის მეფესთან, როცა მეფეს მოუნდება ამდენი საუბრის შემდეგ ბოლოს და ბოლოს მაჩვენეთ ჩემი შვილიო და თვით ლეონი იტყვის, რომ მე ყველაფერი მისწავლებია და იმ ნაწილს აუცილებლად წაგიკითხავთ ან ორიოდეს იტყვით, გეტყვით და მიგანიშნებთ და აც შენ თვითონ ნახე რა დარჩა მის სასწავლებლად და ჩვენ ვხედავთ, რომ საოცარი სიბრძნით მოდის ჯუმბერი, სხვათა შორის გარკვეულწილად ისიც იგავებით საუბრობს, აქ იგავარაკებით არა, სწორედაც იგავებით საუბრობს, ანუ იგავურად ნართაულად საუბრობს, იგივე ძალაუფლებაზე, მეფის ტახტზე, ეს პილოზე აფხედრებული მოდის, ხო, ის შემდეგ დატოვებს ქამარს სარტყელს, ანუ დატოვებს პილოზე და მეფეს უძღვნის
მიწას და აი სწორედ მათ იგავებია ხო რომ მიწის შესახებ, ქვის შესახებ, ოქროს შესახებ და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა რომ აღარაფერი ვთქვათ, ვის არ წამოყვა ჯუბერი და რატომ არ წამოყვა. აი ამას ძალიან კარგად უხსნის მეფეს. მიაქციეთ ამ ეპიზოდს ყურადღება, ეს მნიშვნელოვანი ეპიზოდი გახლავთ. და ნუ ჩვენ ხედავთ რეალურად სამ ეპიზოდს. მაგრამ როგორც გითხარით, სხვადია სიბრძნეც ასწავლა, აზროვნებაც ასწავლა, მიმართულებაც, მეტყველებაც შესაბამისი და ეს სამი ეპიზოდი რას მოიცავს? ვერ დღეს დაჯდა ნადიმად და ჯუმბერი დაიყენა მწდეთ. ანუ დამსხმელად სასმელისა და აშიმშილა არაფერი არ აჭამა და ბოლოს შიმშილისგან ჯუმბერს გული წაუვიდა. მეორე შემთხვევა გავიდა ამის შემდეგ, რომ რა თქმა უნდა, რუკა ყველაფერს იგებს, ოღონ ხან თავს იკავებს, ხან ვერ იკავებს და ამბობს და აი ბოლოს უკვე ძალიან ახშფოთდა და პირდაპირ უთხრა მეფეს, რომ ნამდვილად მოკლავს უფლისწულს. მეორე შემთხვევა იყო სანადირო წასვლა ლეონისა, როცა თვითონ შვენიერ ცხენზე შეჯდა და სამი დღე ქორსა და ქორის ნაბულს ადევნინა, ანუ ის იგი ფრინველს სანადირო რომელიც უნდა მოენადირებინათ, აი ამ ფრინველებს ადევნინა ჯუმბერი და ბოლოს მას ფეხებიც კი დაუსკდა და დაეცა იქაც გულწასული. და აი მესამე შემთხვევა უკვე რომ ვეღარ იკავებს თავს რუკა, გახლავთ სწორედ ის რომ გაწყრა უცებ ლეონი, აი ძალიან მოულოდნელად გაწყრა არაფრის გამო და ბრძანა რომ 300 არგანი, ანუ 300 ჯოხი დაერტყათ ჯუმბერისთვის, უდანაშაულო ჯუმბერისთვის. და აქ ვეღარ ითმეს რუკა როგორც გეუნები და მეფეც ძალიან ახშფოთდება და სასწრაფოდ ბრძანებს ლეონის მიყვანას და დასჯას. და აი გამოადგა ეს საფიცარი წერილი ლეონს და უთხრა რომ ვერ დამჯი მეფეო, იმიტომ რომ ეს არის შენი პირობა. აი მეფის სიტყვაც რომ არ უნდა დაირღვეს, ესეც მნიშვნელოვანია და მიაქციეთ ყურადღება. და ნუ მართლა მისცემს მეფე საშუალებას და აუხსნის მოკლედ გეტყვით ახლა მე, იმიტომ რომ არ გვაქვს, კი გვაქვს ერთი 20-ოდე წუთი, მაგრამ ბევრი რა მინდა კიდე გითხრათ და ამიტომ მოკლედ წარმოგიდგენთ ამ ნაწილს. აი სწორედ ეს ნაწილი დიდი ხანი იწვევდა მკვლევართა დაინტერესებას იმ მხრივ, რომ რა ტიპის აღზრდის სისტემაზე საუბრობს აქ სულხან-საბა ორბელიანი. რა თქმა უნდა, როცა ჩვენ მხოლოდ გარეგნულად შევხედავთ ამგვარ ფიზიკურ ერთგვარად ზეწოლას ჯუმბერზე და არ ჩავწუდებით არს ამ აღზრდისა, რომელსაც თვითონ ლეონი წარმოადგენს მეფის წინაშე, ხო? მაშინ ხადია ჩვენ შეიძლება მოგვეჩვენოს, რომ ეს არის რაღაც ამ ტიპის ფიზიკურ წვნაზე დაფუძნებული აღზრდის სისტემა. მინდა გითხრათ, რომ სოფლიოში სხვადასხვა აღზრდის სისტემები იყო გავრცელებული, მაგრამ ეს ფიზიკურ აღზრდა ფიზიკურ წვნაზე, ძირითადად ფიზიკურ წვნას ორი სისტემა ეფუძნებოდა. ეს იყო ძალიან ცნობილი სპარტანული აღზრდის წესი და სპარსული აღზრდის წესი. ხო, მათ შორის სხვაობა რასაკვირველია არის და მოკლედ აღგიწერთ რა არის, თუმცა საბოლოო ჯამში მაინც მიზანი მათი ერთია. აი თუ კი სპარტანული აღზრდის შემთხვევაში ყურადღება ექცევა მაქსიმალურად სწორედ ფიზიკურ წვნას და ნაკლებად ხა სულ ასეც არისო რომ არასწავლიდნენ სხვა საგნებს რაც განათლების სისტემით იყო მიღებული, მაგრამ ძალიან ნაკლებად. მათ ეკრძალებოდათ სხვათა შორის აი მეომრებს, მიწაზე მუშაობა, საერთოდ ასეთი მითოსური პიროვნება არსებობს ლიკურგე, რომ თითქოს სწორედ ძველი წელთაღრიცხვის მე-9 საუკუნეში სწორედ აი სპარტანული აღზრდის წესის შემოღება მას დაუკავშირდა. ერთი სიტყვით ეს იყო თავიდან ბოლომდე მხოლოდ მეომრულ სულზე, მეომრულ უნარებზე, ამისთვის ამის გამოსამუშავებლად გამიზნული თმედება და აღზრდის სისტემა. სპარსული აღზრდის წესით დაახლოებით ასეთი იყო, ოღონდ არა ასეთი მკაცრი,
ზედმეტად წრთობას ხეულისა იყო იქაც, ოღონდ იქ ცოტა მეტი მნიშვნელობა ეთმობოდა სხვა განათლების სხვა საგნებს, ასე ვთქვათ, და იცით, მეომრული ცერდროულად, მაგრამ რასაკვირველია იქ აი ვეფხისტყაოსნის სიტყვებით რო ვთქვათ, ხო, სამამაცო ზნენი რომ წუხს რო სტევანი, ხო, რო არავინ არ მრჩება მე, რომელსაც გადავცემდი ჩემ სამამაცო ზნეს. და აი ასეთი აღმოჩნდება ავთანდი, ლე სამამაცო ზნე არ არის იმ წუთში, ხო, ომი, ეს არის მოედანზე ბურთაობა, ჯირითი, ნადირობა და ასე შემდეგ. და ეს ითვლებოდა მამაკაცებისთვის ძალიან მნიშვნელოვან უნარად. და აი სპარსული აღზრდაც ამაზე იყო დაფუძნებული, თუმცა რასაკვირველია, ორივე საფუძველში მაინც იდო მთავარი, რომ ისინი სამხედრო ძალის გაძლიერებაზე ზრუნავდნენ ეს ქვეყნები და შესაბამისად სწავლა აღზრდის სისტემა ეფუძნებოდა ძირითადად აი ძლიერი, ფიზიკურად ძლიერი მებრძოლების ჩამოყალიბებას. რაც შეეხება ჯუმბერის შემთხვევას, არავითარ შემთხვევაში, აი თუ კარგად დააკვირდებით, აბსოლუტურად არის სახავს ის მიზნად, ჯუმბერი იყოს ამტანი, ფიზიკურად გულისხმობ, ჯუმბერი იყოს საოცარი მეომარი. შეიძლება არის კიდეც, მაგრამ ამაზე აქცენტი არ კეთდება ნაწარმოებში, მაგრამ სამაგეროდ ნახეთ, რაზე კეთდება აქცენტი, როცა ლეონი მეფესთან მოდის და შეაჩერებს მეფეს, რომ არ დასაჯოს, სანამ არ მოუსმენს, აი ქიტყვის, რომ ძე შენი გინდა მეფეთ თუ მწყემსათო. ისე იგი, ვინ გინდა რომ დადგეს მეფე თუ მწყემსი? აი ქიტყვის, რომ მრავალნი მწყემსნი უმჯობეს არიან უგვანთა მეფეთა. და შემდეგ ამ ნაწილშიც და სხვაგანაც არის, სხვათა შორის ტექსტში თუ მიაქცევთ ყურადღებას, კარგია, მაგრამ აი ეს ნაწილი გაშლილად არის წარმოდგენილი, ასევე სხვაგანაც რა ევალება მეფეს, მაგრამ ნახეთ აქ რას ეუბნება, რომ მეფემ უნდა იცოდეს ყველა სოციალური ფენის გასაჭირი, შრომა, წესი და რიგი, ანუ როგორ ცხოვრობს ხალხი. და თუ კი ეს არ ეცოდინება, ეს ვერ იქნება კარგი მეფე, იმიტომ რომ წემსი, როცა მის ცხვარს რამე დაემუქრება, უპატრონებს მას, მიყავს კარგი ბალახი საჭმელად და მეფე, რომელმაც არ იცი საკუთარი ხალხის გასაჭირიც და შესაბამისად როგორ ცხოვრობს, როგორია მათი ცხოვრების წესი, სულ რო გაჭირვება არ ქონდეს, ხო, ის მეფე მეფეთ ვერ გამოდგება. ხოლო როდესაც ეს კარგად ეცოდინება, აი მისი მეფობაც და ქვეყანაც ამას დაემყარება, ეუბნება ლეონი მეფეს. ცხადია, ახლა უფრო ცლად არის ეს ეპიზოდი, მე ისევ საათს უყურებ და ვფიქრობ, რომ ვერ მოვასწრებ უფრო დეტალურად ამაზე საუბარს, მაგრამ მიგანიშნებთ ეპიზოდებს და შესაბამისად მე დაუკვირდებით, ხო, თქვენ თვითონ, იმიტომ რომ მინდა სტილზეც ვისაუბრო, როგორია სულხან-საბას სტილი, აი ეს ნაწილი თქვენ გჭირდებათ, სწორედ უჭირთ ხოლმე აბიტურიენტებს ამის დაწერაც ერთ-ერთი კრიტერიუმით, სწორედ სტილი და მხატვრული საშუალება ალებები ფასდება მათზე მსჯელობა და აი რატომღაც ისე ხდება, რომ მხატვრული საშუალება შეიძლება კი დაასახელონ, მაგრამ სტილზე გაშლა უჭირთ მსჯელობისა და ამიტომ ამაზეც მინდა ორიოდე სიტყვა თქვა ზუსტად კონკრეტულად სულხან-საბა ორბელიანის სტილზე ამ კონკრეტულ ნაწარმოებში. ხო, დავასრულოთ ეს ნაწილი და აი რომ ისე იგი რას ეფუძნება ეს ფიზიკურ ძნას? არსად ფიზიკურს არ ახსენებს ლეონი. დიახის ეფუძნება ზნეობრიობის გამომუშავებას მომავალ მეფეში და არა ფიზიკურად ძლიერი მეფის აყვანას ტახტზე. ეხლა თავისთავად იცით, ეს პრობლემა მე ტყუილად არ მოვყევი დასაწყისში, ტყუილად არ გავშალე პრობლემა სამეფო ტახტის გარშემო. და აი რომ ვთქვი, რომ ძნელად გასაგები ხდება ზოგჯერ ნაწარმოები, თუ თავი რომ დავანებოთ იმ ფართო დისკურს, რომელშიც თქვენი მსჯელობა უნდა გაიშალოს ხოლმე ეროვნულ გამოცდებზე კონკრეტული ტექსტის ანალიზისას, ხო? აი თვითონ ამის გაგება ძნელად ხერხდება, რატომ დადგა ცენტრში სწორედ მეფის სახე? მარტო სიუჟეტურად კი არ დგას და მიუხედავად იმისა, რომ ბევრი იგავი, საკმაოდ ბევრი იგავია თხზულებაში,
ბევრი იგავი ზოგადად ადამიანურ თვისებებს ამხელს, ცუდ თვისებებს, ხო, მაგალითად, ენით დაკოდილი რო ავიღოთ, კიდაც მოძღვარი მელი, კიდაც გლახა კიდე აქილა ერბო, თუნდაც ოქროს რომ ჩაფლავს კაცი და ამის ნაცვლად ქვას რომ ჩაუდებს სხვა, ხო? Ну, ბევრი ასეთი იგავია, რომელიც კონკრეტულად მეფეს არ ეხება, მაგრამ თქვენ თუ კარგად დააკვირდებით, ძალიან ბევრი იგავა, არა კი სწორედაც ეხება მეფეებს. და ამ ხელს, აი მაგალითად, ნახეთ მეფე და მხატვარი, ხო? მიზეზი მოუდო მეფემ. უსამართლო, აი რაღაც მიზეზი მოუდო და უნდა დასაჯოს, უბრალოდ მხატვარი აღმოჩნდა ჭკვიანი. უსამართლო შირვანშაჰი გაიხსენეთ, ხო? რა ხდება იქ? ვერავინ ვერ უბედავს უსამართლო შირვანშაჰს ფხილებას და აი ჭკვიანი ვაზირი მშვენიერ ხერხს მოიგონებს, ხო? ამას წინ უძღვის ის, რომ ვიღაც მომჩივანი კაცი დაიჭირა და იმან გადასარჩენად მოიგონა, რომ მე ფრინველთა ენა ვიციო. და აი მაშინ ვაზირს უთხრა ასწავლე და მერე მითხარი შედეგები და ნუ შენ ისწავლე, უბრალოდ ისწავლე, ასწავლე კი არა, ისწავლე და ნუ მერე გამოვიყენოთო და ერთ დღესაც რა თქმა უნდა ვაზირი მიხვდა რომ იმ კაცმა თავის გადასარჩენად მოიგონა, მაგრამ ძალიან ოსტატურად გამოიყენა, ხო, სათავისოდ სიმართლის სათქმელად მეფისთვის. კერძოდ მეფე ნადიმად იჭდა და იქ წოტებს თვითონ სულხან-საბა განმარტავს, ისინი პატარა ბუები არიან. ну რა ხმებს გამოსცემდნენ და გახსენდა უცებ მეფეს და ვაზირს ეკითხება რომ ისწავლეო ენაო და დაეთანხმა ვაზირი ისწავლე და აბა წოტები რას ამბობენო და ვაზირი მოყვა ისტორიას რომ ერთ წავს სასიძო მეორე საპატარძლო და საპატარძლოს мама სასიძოს თხოვს ნასოფლარებს ასეულობით ნასოფლარს და ის კიდე დარდობს, რომ სხვა შვილებს პირს ანახავად, სხვა სარძლოებს რა მიუტანო და აი მაშინ ის აწყნარებს თურმე, რომ ღმერთმა გვიცოცხლო შირვანშა კიდევ სოფელს აოხრებსო და აი ესე ირიბად გააგებინებს მეფეს, როგორი უსამართლოა, ხო? ესე იგი, ნახეთ რა თვისებებს უსვამს ხას, გამოკვეთ სულხან-საბა ორბელიანი იგავებითაც, აი იმ ზოგად ადამიანურ ზნეობას რო ეხება იმ იგავების პარალელურად, ხო? აი კაც ძალიან ბევრი მეფე, აი ბევრი რამ ეხება იქ კაც მეფეებს და აი ამასაც მივაქციოთ ყურადღება. სხვათა შორის, მისაღები გამოცდების პროგრამაში შედის ხუთი იგავი, აქედან ერთ-ერთი იგავი, სიუჟეტი და ხუთი იგავი. მაგრამ თუ გვინდა ჩვენ ისევ ვიმეორებ ფართოდ გავშალოთ ჩვენი მსჯელობა, ცხადია, ცოტა მეტი უნდა გვქონდეს წაკითხული და მეტი რამ გაანალიზებული. ალბათ იცით ეს რომელი იგავებია, ერთია უგუნური მცურავის იგავი, ძალიან პატარა იგავია, მაგრამ სამაგეროდ მეფე ხორასნისა ძუნწი დიდვაჭარი, ეს ვრცელი იგავებია და ძალიან საინტერესო და სხვათა შორის რამდენჯერმე სწორედ ეროვნულ გამოცდებზე იყო კიდე სულხან-საბა ორბელიანის ტექსტიდან მოსული საპროგრამოდან, მაგრამ ისევ მიმეორებ, გაითვალისწინეთ, მეორე ტექსტი შეიძლება იყოს არასაპროგრამო და არავინ არ არის დაზღვეული რომელიმე სხვა იგავი მოვა, ან საერთოდ მოვა სულხან-საბა ორბელიანი თუ არა, ამას წინასწარ ვერავინ ვერ გამოიცნობს, ამიტომ აბიტურიენტების მიზანი უნდა იყოს რასაკვირველია, რაც შეიძლება ფართო განათლების მიღება, ერუდიცია და უფრო მეტი ლიტერატურული საკითხის მიმართ ინტერესის გამოჩენა და ამ ყველაფრის ჩასმა კულტურულ ისტორიულ კონტექსტში. და დავასრულოთ ესე იგი ეს ამბავი, რომ რა მიზანს ისახავს აღზრდა უფლისწულისა? ისახავს მიზანს მხოლოდ და მხოლოდ ერთს, ზნეობრივად ქვეყანას მართავდეს ღირსეული მეფე. ამიტომ აქ არის იცით შერწმული, როცა უკვირდებიან, ხო, ამ სისტემას. აქ არის რა თქმა უნდა ქრისტიანული ზნედსწავლულება, აი ამბიციების დათრგუნვის, ხო, აი თუნდაც ჯუმბერის მოსვლა გაიხსენეთ, ხო, ის არ მოყვება ვაზირს მეფობას, არ ვცდილობო, სამაგეროდ მოყვება მოლარეს ყველაზე დაბალი რანგის კარის კაცს.
Adam şöyle bir at xnisi rado zamu kamuları simitoro mevar şeni okro da şu sabah misat soret muları stan unda bi kolu ay vazir swamu xelep sarmu koy bay mitoro unay kase butro bit vazir smiyakset murad gebaro me mefu bas artstilo bko tam da bloba misi na misi esi brzne ratkma unda ak ari kristianul iznet saulule ba bevrameshi magram გავიხსენოთ ჩვენ ხალხური აღზრდის სისტემებიც, აი რა მიზანს ისახავდა, აი თუნდაც ალბათ აკაკი წერეთლის ჩემი თავგადასავალი გახსოვთ, როგორ აქებს ამ ტრადიციას, ხო აკაკი წერეთელი, რომ არ გეგონოთო თანამედროვე დედებს, უფრო სწორედ ძველ დედებს თანამედროვეებზე ნაკლებად უყვარდა ჩვილები, მაგრამ ეს გადასარევი ტრადიცია ვიღაცა მოიგონა და შესანიშნავია, როცა რანგით უფრო დაბალ სოციალურ ფენაში აძიძავებდნენ შვილებს და ეს იწვევდა სოციალური ფენების დაახლოებას. შესაბამისად, ჩაგვრა კი არ იყო მათ შორის, არამედ პირიქი, ძალიან ახლობლური ურთიერთობა. ასე რომ ერთგვარი ხალხური ტრადიციაც, აი ლეონის სიტყვები გავიხსენოთ, ხო, რომ ყველა შჭირი უნდა იცოდეს. ერთგვარად ეს არის ქრისტიანულ ხალხური აღზრდის სისტემების ნაზავი, რომელიც მიზნად ისახავს ქვეყანას კავდეს ღირსეული მეფე და ეს ძალიან ბევრ ეპიზოდში გამოჩნდება. აი როგორც გითხარით, ჩვენ რამდენიმე წუთი დაგვრჩა და მე აუცილებლად მინდა ვისაუბრო სტილზე, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, ხო, მხატვრული თვალსაზრისით და სტილის თვალსაზრისით, ხო, კიდევ ერთ რამეს დავამატებ აღზრდის სისტემას, აი ერთ რამეს მხოლოდ ერთ წინადადებას, რომ თითქოსო ესეთი აზრიც ჩნდება, რომ ჟამსას იჭაბუკისა დაწერა, ხო? აი პრაქტიკულად ამ დროს ის ზრდის ვახტანგმე ექვს ეს და აი ერთგვარად მისი პრაქტიკა და თეორია როგორც ჩანს არის სწორედ თანხვედრილი ერთმანეთთან და ის ცდილობს ვახტანგმე ექვსეს სწორედ ამ ფასეულობებით აღზარდოს და მე თავში მოგახსენეთ რომ მიუხედავად იმისა რომ პოლიტიკური ვითარების გამო არ იყო ბედნიერი ქართლისთვის ვახტანგმე ექვსის მეფობა იმით რომ თვითონაც უბედური კაცი იყო ხან სპარსეთი იბარებდა ხან გადადიოდა რუსეთში და დარდით გარდაიცვალა ის ასტრახანში და ასევე ვახტანგმე ექვსე არ არის ჩამოსვენებული საქართველოში ცნობისთვის, რომ იცოდეთ, ისიც აი ესე დარდით დარჩა იმ მიწაში, მოუშუშებელი დარდით და სამშობლოს ტკივილით, მაგრამ ვთქვი, რომ კულტურული თვალსაზრისით ეს იყო ძალიან წარმატებული მეფობა და აქ სულხან საბა ორბელიანის მისი აღზრდის, მისი როგორც აღმზრდელის დიდი კვალი და მნიშვნელობაც უნდა იყოს. კარგი. მოდი ახლა როგორც დაგპირდით, ვისაუბროთ ზოგიერთი რამ თქვათ ენასა და სტილზე. ესე მოვნიშნავ ხოლმე რაღაც ეპიზოდებს სახელმძღვანელოდან თქვენი და მე ყველაფერი აღარ ესწრება საათნახევარში, მაგრამ აი თავარია ის ეპიზოდები, რომელზეც მიგითითეთ, ის მიმართულებები, რომელთა შესახებაც ვისაუბრეთ, უფრო ღრმად გააანალიზოთ და გაყვეთ ტექსტს. ახლა რაც შეეხება ენასა და სტილს. სხვათა შორის სულხან საბა ორბელიანი, გითხარი, ძალიან იჭერი კაცი იყო და მან ძალიან კარგად იცის და ამას აბიტურიენტების გასაგონადაც ვამბობრო, სხვადასხვა ტექსტი სხვადასხვა ენობრივი მასალით, სხვადასხვა სტილით უნდა დავწეროთ. კერძოდ გულისხმობ ამ შემთხვევაში იმას, რომ თქვენ ორი წერილობითი დავალების შესრულება გიწევთ, ეხა რედაქტირება მოცემულია ტექსტი და იქ მხოლოდ შეცდომებს ასწორებთ, ხოლო თქვენ თვითონაც უნდა შექმნათ ტექსტი. ეს არის ერთი არგუმენტირებული ესე და მეორე მხატვრული ტექსტის ანალიზი. აბსოლუტურად განსხვავებულია თავისი არსით ეს დავალებები. თუ კი მხატვრული ტექსტის ანალიზი მოიცავს კონკრეტული მხატვრული ტექსტის შესახებ მსჯელობას მოცემული მითითებების მიხედვით, ცხადია ის სხვა სტილით უნდა დაიწეროს, ხოლო რაც შეეხება არგუმენტირებულ ესეს საზოგადოებისთვის აქტუალურ, რამე სოციალურ, პოლიტიკურ, კულტუროლოგიურ საკითხზე,
ეს უნდა დაიწეროს აბსოლუტურად სხვა სტილით, ხო? ენობრივად, ლექსიკურად, სხვადასხვა მასალას ითხოვს ის. ისევე როგორც აი წინადადებათა წყობას, მარტო ლექსიკას კი არა, და ის უხასაბაურბელიანთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ სრულიად სხვადასხვა მისი სტილი, აი დაახლოებით გავსხვათა შორის, აი ამ წიგნში სიბრძნე სიცრუისა და მეორე წიგნში მოგზაურობა ევროპაში, სადა ლაკონური სტილია, მაგრამ მოგზაურობა მაინც მემუარული ჟანრისთვის დამახასიათებელი დეტალებით არის დატვირთული, ხოლო ეს უფრო, ну მოგზაურობაც, მაგრამ ეს უფრო უახლოვდება ხალხის სამეტყველო სტილს. საერთოდაც სუხასაბას იგავები, იგავარაკები არ არის თარგმნილი, ის მას წყარო აქვს სწორედ აი მოარული სიუჟეტები, თუმცა იყო საუბარი, რომ შეიძლება ქილილა დედამანას გავლენას განიცდის, ინდური ეს არის კიდევ ცნობილი კრებული, ხო, პანჩატატრა, ისიც კი თქვა, რომ შესაძლოა საფრანგეთში ყოფნის დროს ის ლაფონტენის იგავარაკებს გაეცნო და გავლენა განიცდა და ჯერ ერთი ჟამსა სიჭაბუკისას აქვს დაწერილი, ასე რომ ლაფონტენი საერთოდ არ უნდა საფრანგეთში არიყო მაშინ წასული, მაგრამ როცა გაარკვიეს, ნახეს, რომ სწორედ მოარულ სიუჟეტებზე ეს აგებული. აი რაც შეეხება ლექსიკონში მის სტილს, იქ მკაცრად მეცნიერულია, იმიტომ რომ ლექსიკონი ეს მთელი ენციკლოპედია, მთელი განმარტებები აქვს, ეს ენციკლოპედიური ლექსიკონი არ არის მხოლოდ სიტყვის განმარტება. და რა თქმა უნდა სრულიად სხვა არის მისი სტილი, საღვთისმეტყველო ლიტერატურაში ემებ ახსენეს წავლანი, ხო, ქადაგებები და კიდე სხვა რამ, და ასევე სხვა არის მისი სტილი თარგმანის შემთხვევაში. ის ფლობს ამ სტილს და ზუსტად ზომავს სად რა სტილით უნდა წეროს. საერთო ჯამში, მოდი ისევ ამ ნაწარმოებს დაუბრუნდეთ, ეს არის საკმაოდ სადა სტილი ხალხის სასაუბრო მეტყველებასთან და ხლოებული ლაკონიური ფრაზები აქვს მას, მაგრამ ძალიან ტევადი. და ის ხარჯზე აღწევს, აი შენიშნულია ასეთი რამ, რომ აი შინაგანი ასოციაციური კავშირების ხარჯზე ის კვეთს ფრაზას. აი მაგალითად, თუნდაც წეღან ვახსენებ, ხო, ხატვრის დასასჯელად მეფე მიზეს ეძებდაო. აღარ თქვა, იცი, მიზეს ეძებდა და ბურჩა. არ მოყვა, რომ მას უნდოდა დაესაჯა ხატვარი, ამიტომ ასე გადაწყვიტა. აი ნახეთ, კვეთს ფრაზას, ოღონდ საკმაოდ მეტყველია ეს ფრაზა. დეტალური აღწერა ჩვევია სუხასაბა ორბელიას. სხარტი გამონათქვამები, დინამიკური თხრობა და აი ის ხარჯზეა, იცით, ეს დინამიკური თხრობა, აი სწორედ რომ ის არ ჭიმავს ფრაზას, სხვათა შორის სიტყვა წარმოების განსაკუთრებული, აი ორიოდე წუთით ცოტაკი გადავაშორეთ, მაგრამ მინდა რომ დავასრულო ეს, სიტყვა წარმოების განსაკუთრებული წესი და უნარი აქვს მას. აი მაგალითად ერთ-ერთ იგავში წერია, რომ აფიცა შეუსმენლობისთვის. ანუ დააფიცა, რომ ნამდვილად არსმენიათ ამის შესახებ, ხო? შემდეგ არის იმავე იგავშია სხვათა შორის, რომ ფიცა მოუკვლელობისთვის. ანუ დაიფიცა, რომ არ მოკლავდა. ნახეთ, აწარმოებს სიტყვებს ქართულ ენაზე აქვს შესანიშნავი უნარი, განსაკუთრებით აი ზმნისა და ზმნური წარმომავლობის სიტყვების წარმოება არის ძალიან ტევადი, იმიტომ ბევრი ასპექტი აქვს ქართულ ზმნას. და აი ამის ხარჯზე იცით რას აკეთებს? ფრაზას არ ზრდის და კონცენტრაცია მკითხველისა გადააქვს საკუთრივ ამბავზე. აი ამიტომ თხრობაც საკმაოდ დინამიკური გახლავთ. ნუ მიაქციეთ ამას ყურადღება, მიაქციეთ ყურადღება ალეგორიულობას ნათქვამისა და აუცილებლად უნდა გითხრათ ერთი რამ. იგავები სწორედ უფრო დაახლოებული ხალხურ მეტყველებასთან გითხარით, რომ მოარულ სიუჟეტებზე აიგო, ხო? აი იგავებში ნაკლებად არის სხვათა შორის მხატვრული საშუალებები, მე გულისხმობ მეტაფორა არის, მაგრამ იშვიათად და არის ძალიან ისეთი არაგადაპრანჭული, ასე ვთქვათ, არა აღმოსავლური ყაიდისა, მაგრამ თუ ყურადღებას მიაქცევთ, მე თავშიც მოგახსენეთ თქვენ, ხო, რომ როცა ის აღწერს მეფეს, აღწერს უფლისწულს, აი იქ მთელი სისტემა გვაქვს ჩვენ უკვე დატვირთული მეტაფორებით ფრაზებისა და აი რაღაცნაირად ამითაც განირჩევა.
დახასიათება მეფისა, ვაზირებისა, სიუჟეტური ხაზი და აი ეს ხალხურთან მიახლოებული მოარულ სიუჟეტებზე აგებული იგავები. რა თქმა უნდა, ტექსტი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს უბრალოდ რო არ ვთქვა, არ შემიძლია. სულხან საბა ორბელიანი არის ერთ-ერთი პირველი, შეიძლება ითქვას რუსთაველის მეორე, ვინც აი ესე განსაკუთრებულად სადიდებელი უძღვნა მეგობრობას, აი ამხანაგი ციხეწყლიანია, ციხემაღალია და ასე შემდეგ. ნუ გენიალური სიტყვებია და სხვაციოს ასევე ძალიან კარგი პასაჟია, როცა ის საუბრობს მტრობაზე, რომ სამი მტრის სახეობას გამოყოფს და რომ ყველაზე საშიში ფარული მტერია, თორე თანასწორო და დიდ მტერს ადამიანი ან მოერევა, ან შეეჭიდება, ან გადაეხვეწება და აი ფარული მტერი როცა დროს დაიცემს, მაშინ იხელთებს, ანუ დროს და განადგურებს ადამიანს. კარგი, ჩვენი დრო დასრულდა. შემდეგ შაბათს თუ სურვილი გექნებათ, შემოგვიერთდით ვებინარზე დავით გურამიშვილის და მისი დავითიანის შესახებ. მე არ მატყობინებენ, რომ რამე შეკითხვა თქვენი მხრიდან შემოსული, ასე რომ დაგემშვიდობებით და წარმატებას გისურვებთ მოახლოებულ გამოცდებზე. კარგად ზრდებოდეთ.